Maiși, საქართველოს ეკონომიკა 11,6% გაიზარდა. Საქსტატის შეფასებით 2022 წლის 5 თვეში ეკონომიკური ზრდის ჯამური მაჩვენებელი 11,2% იყო. Ამ პოზიციით სხვადასხვა ანალიტიკური ორგანიზაციები წლის ბოლომდე ქვეყანაში 9%-იან ეკონომიკურ ზრდასაც პროგნოზირებენ. Gazdilia kerdzo sektoris brunuat, gazul tveshi, DGG-s gadamgteli satsarmoebis brunuam 10 miliard 400 milioni lari sheadgina, rat tsina tslis analogiur machvenebeltan shedarebit 25%-it meti. Amis miukhedavat utsvlelia sakartvelos eronuli bankis prognozi, jerjerobit, romelis kveqanashi konservativul 4.5%-ian dasmoelis, mtavrobis molodini ki 6%-iani zrdis miqceva, rats sakhemtipo byudzhetidats aris gansazghuli. Საქართველომ სანქცირებული კომპანიის ნავთობი დატვირთული ტანკერი უკან გააბრუნა. Გასული კვირის ყველაზე ხმაურიანი მოვლენა საერთაშორისო სანქციებთან მიმართებით სწორედ ბათუმის პორტიდან თურქული ტანკერის SNK-ს გაბრუნება იყო, რომელიც სანქცირებული რუსული კომპანიის ნავთობით იყო დატვირთული. Იყო თუ არა ეს ასე, ჩვენ შემდეგ კვირაში ამ თემას დეტალურად მოვიკვლევთ. Გემის არ მიიღების გადაწყვეტილება ოფიციალურად შემოსავლების სამსახურს ეკუთვნის, რომელსაც ჩვენ ასევე მიუმართეთ კითხვით. Მოგვაწოდონ ინფორმაცია იმ ასამდე შემთხვევასთან დაკავშირებით, როდესაც სანქცირებულ ტვირს ქვეყანაში შემოსვლაზე ეთქვა ვარი. Საქართველოს ქვეყნიდან ხორბლის და ქერის ექსპორტის აკრძალვის გადაწყვეტილება მიიღო. Მთავრობის მიერ გავრცელებული ინფორმაციით, აკრძალვა რუსეთის მიერ უკრაინაში დაწყებული ომით და სასურსათო ბაზარზე შექმნილი ვითარებითაა განპირობებული და ის 2023 წლის 1 ივლისამდე იმოქმედებს. Საამშვიდობისა, ეს Forbes კვირაა. Მე გიორგი ისაკაძე ვარ. Ცხრის ნახევარს უკვე გადასცა და ჩვენ გვქოქავთ 3 ივლისის Forbes კვირას. Კიდევ ერთხელ საამშვიდობისა ყველას. Სამწუხაროდ ამ კვირადღის პირველ მოვლენას, რაც ეხება რაგბში საქართველოს და არგენტინის ნაკრებების შეხვედრას, დავმარცხდით მეორე ტაიმში და მე იმედი მაქვს, რომ ბორჯღალოსნები მომავალში მოიპოვებენ საქართველოს ყველა ქალაქში და საზღვარგარეთაც დამსახურებულ გამარჯვებას. Კიდევ ბევრი შრომა მოგვიწევს საომავლოდ, მაგრამ აუცილებლად გაიმარჯვებს საქართველო. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ კვირის და ალბათ წლის მთავარ მოვლენას რუსთაველის გამზირზე შინ ევროპისკენ. Акция მიმდინარეობს, სადაც ორგანიზატორები უკვე იწყებენ სიტყვით გამოსვლას. Сценаზე ამ შეხვედრის მოდერატორი ლაშა წერალი ლაშა ბუღაძეა, რომელიც პარტნიორებთან, კოლეგებთან და თანამოაზრეებთან ერთად 3 ივლისის აქციასაც გაუძღვება რუსთაველის გამზირზე, რომელიც დაგეგმილზე ოდნავ დაგვიანებით დაიწყო. Შეგახსენებთ, რომ 20 და 24 ივნისის აქციებისგან განსხვავებით რუსთაველის გამზირზე მიმდინარე აქციას ასევე საქართველოს რეგიონებიდან წამოსული მაცხოვრებლები შეუერთდებიან. რუსთაველის გამზირი დიდი ხანია უკვე რაც გადაკეტილია და ორგანიზატორები დღის ბოლოსკენ, ანუ აქციის დასრულებისკენ, მას შემდეგ რაც მათი თქმით გავადრო სრულად ის, რაც მათ მისცეს ხელისუფლებას საკუთარი მოთხოვნების შესასრულებლად, ისინი უკვე გაამჟღავნებენ საზოგადოების წინაშე სამოქმედო გეგმას, რომლის მიხედვითაც ჩვენ უკვე მეტი გვეცოდინება. თუმცა BMG რჩება რუსთაველის გამზირზე და პარალელურ რეჟიმში მოგაწვდით ინფორმაციას პირდაპირ რეჟიმში მიმდინარეობის შესახებ, აქციაზე მიმდინარეობასთან დაკავშირებით. იმავდროულად არ უნდა დავივიწყოთ ეკონომიკა და პარალელურად ამბებისა, რომელიც მიმდინარეობს რუსთაველის გამზირზე, საქართველო აუცილებლად გაიმარჯვებს რამდენიმე სიახლე ლონდონის საფონდო ბირჟაზე. საქართველოს სამი კომპანიის, TBC ბანკის, საქართველოს კაპიტალის და საქართველოს ბანკის
მეშვეობით, იცით რომ ვართ წარმოდგენილი გასული კვირის განმავლობაში მათი აქციების ფასისცვლილება ამდაგვარი იყო. TBCPLC-ის აქციების ღირებულება ერთკვირიან წელში 6.5% შემცირდა, საქართველოს ბანკის აქციების ღირებულება ანუ BGO-ში 8.23%-ით და ამჟამად ერთი აქციის ფასი 13.38% გირვან კასტერლინგია, ხოლო ზრდა აჩვენა საქართველოს კაპიტალის CGO-ს აქციების ღირებულებამ, აქ მატება თითქმის 6.5%-ია, უფრო ზუსტად 6.42% და დღეს საქართველოს კაპიტალის აქციის ერთი ფასი თითქმის 6 გირვან კასტერლინგი, 5.97% გირვან კასტერლინგი ღირს იმ ფონზე, რომ ქართულ კომპანიებს ურთულეს ვითარებაში უწევთ დაიჭირონ ლიკვიდობის და ლიკვიდობის მაჩვენებელი და მიმზიდველობის მარჩენებელი და დარჩნენ საინტერესონ ინვესტორისთვის. ამასეთ უამრავი გარემოა ზემოქმედების, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე რეგიონშიც და მის ფარგლებს გარეთაც. მე მსურს წარმატებები უსურვო საქართველოს ამ სამ კომპანიას ამ ურთულეს ვითარებაში. აი ამ მიმართულებით თუ შევაჯამებთ ივნისის თვეს საქართველოს საფონდო ბირჟისთვის, ის უაღრესად არასახარბიელო შედეგით დასრულდა. ბირჟაზე არც ერთი ტრანზაქცია არ შემდგარა. შესაბამისად საშუალო ბრუნვა ნული ლარი შეადგინა. ბრუნვა იყო ნული ლარი. აღსანიშნავია, რომ ნულ ლარიანი ბრუნვა გასული წლისთვისაც დამახასიათებელი მოვლენა იყო. 2021 წლის მაისში, აპრილში, ივნისსა და ივლისშიც არც ერთი გარიგება არ შემდგარა საქართველოს საფონდო ბირჟაზე. საერთო ჯამში გასულ წელს ბირჟაზე 104.77 ლარის გარიგებები განხორციელდა. გასათვალისწინებელია, რომ წინა თვე საქართველოს საფონდო ბირჟისთვის შედარებით უკეთესი იყო, თუ ამას უკეთესი შეიძლება დაერქვას. მაისში განხორციელებული ტრანზაქციების საერთო მოცულობამ 3490 ლარი შეადგინა, რაც 1000 დოლარზე ოდნავ მეტია. ეს ნიშნავს, რომ დღიური საშუალო ბრუნვა საქართველოს საფონდო ბირჟაზე სულ რაღაც 159 ლარი იყო. საქართველოს საფონდო ბირჟა ერთადერთი ორგანიზებული ფასიანი ქაღალდების ბაზარია საქართველოში, სადაც 24 კომპანიის ფასიანი ქაღალდია განთავსებული, რომელთა საერთო საბაზრო კაპიტალიზაცია 750 მილიონ დოლარს შეადგენს. ამასობაში საქართველოდან ელექტროენერგიის ექსპორტია რეკორდულ ნიშნულზე. ESCO-ს ოპერატიული მონაცემები ივნისში ექსპორტზე 350 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია გავიდა, 20%-ით. მიწოდება ძირითადად თურქეთისთვის მოხდა 295 მილიონი კილოვატ-საათის მოცულობით, დანარჩენი 55 მილიონ კილოვატ-საათამდე გავიდა სომხეთის რესპუბლიკაში. აღსანიშნავია, რომ ექსპორტის მაჩვენებელი ახლოს არის ელექტროენერგიის ბალანსის ბოლო ცვლილებებთან. 15 ივნის ბალანსში განხორციელებული ცვლილებებით ივნისში ექსპორტი 357 მილიონი კილოვატ-საათი უნდა ყოფილიყო. ეკონომიკის სამინისტრო ელის, რომ წელს ექსპორტზე 667.5 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია გავა, მათ შორის ივლისში 50.5 მილიონი კილოვატ-საათის გატანა ან ავარაუდები. თუმცა მოლოდინია, რომ მიმდინარე თვეში ექსპორტის მაჩვენებელი დაგეგმილს გადააჭარბებს. ექსპორტის ზრდა ცალსახად წყალ უხვა სეზონმა და თურქეთში არსებულმა მაღალმა ფასებმა განაპირობა. თურქეთში 1 კილოვატ-საათზე ფასი 12 ცენტამდეა გაზრდილი და ძალიან დიდია ინტერესი. განსაკუთრებულად დიდია ინტერესი, მაგრამ მიღმა ფასებისა ასევე უნდა აღნიშნოთ, რომ ქართული მხარე უფრო აქტიურად იყო ჩართული პროცესში, ასევე იმუშავა ქართულმა მხარემ კვოტების გაზრდაზეც და აი შედეგით სახეზეა. მიუხედავად იმისა, რომ იზრდება სეზონური ექსპორტი ელექტროენერგიაზე, არაფრით იზრდება სამთავრობო მესვეურების და შესაბამისი პასუხისგებელი პირების საჯარო ანგარიშვალდებულება საქმიანი საზოგადოების წინაშე. იქნება და ევროკავშირის 12 პუნქტიანმა გეგმაც გახსნას ნეირონები მთავრობის ეკონომიკური გუნდისთვის, რომ მეტად ეკონტაქტონ საზოგადოებას ბიზნეს მედიის საშუალებითაც. რაც შეეხება თავად გეგმას და ევროპელებისგან დანამტავარი პირობების შესრულებას, ქართულმა ოცნებამ საქართველოსთვის ევროკავშირის მიერ გაწერილი 12 პუნქტიანი რეკომენდაციების შესრულების გეგმა რამდენიმე დღის წინ თავმჯდომარე ირაკლი კობახიძის პირით წარადგინა. მმართველი პარტიის პოლიტსაბჭოს ხდომის შემდეგ გამართულ პრესკონფერენციაზე ირაკლი კობახიძემ აღნიშნა, რომ მმართველი გუნდი ევროკავშირის მიერ დადგენილი 12 პუნქტის შესრულებას სათანადო დროში და სათანადო ხარისხით უზრუნველყოფს. ვიდრე მოგახსენებთ, როგორ აპირებს მმართველი გუნდი გაწერილი ვალდებულებების შესრულებას, გეტყვით, რომ პირადად მე, როგორც ამ გადაცემის ავტორს და BMG-ს რედაქტორს, დამჩა ორი კითხვა. ეს გეგმა დარჩება სტატუსურად, როგორც მმართველი პარტიის გეგმა, თუ ის მოიპოვებს
bolos da bolos met legitimatsias da gakhteba sakartvelos mtavrobis da parlamentis samokmedo gegmats rats mishnolovani gzavnili ikneboda chveni da saertashoriso sazogadoebistvisats rom am gegmaze gamartuliqo mjeloba parto mjeloba qolas chartulobit da shemdgom ukve momktar iqo shetankhmebats da kitkva meore aseve pirada chemgan am qolaprish shesrulebis vadebi faktia რომ მოქმედი მართველი პოლიტიკური ელიტა არ ჩქარობს ამ ვალდებულებების შესრულებას, რადგან მათი, ანუ შესასრულებელი საკითხების ნაწილი გაწერილია წლის ბოლოთვის, ანუ დეკემბრის მდგომარეობითაც, მაშინ როცა მონდომების შემთხვევაში შესაძლებელია ეს ყველაფერი, ანუ წარმოდგენილი ვალდებულებების და პუნქტების შესრულება შემოდგომაზევე დასრულდეს და გადაეგზავნოს საბოლოო რევიზია ვერიფიკაციისთვის ევროკავშირის შესაბამის სტრუქტურებს. Მე არ ვიცი, რატომ არის ასეთი ნაკლები ენთუზიაზმი თუ გნებავთ პესიმიზმი სამთავრობო უპროსროდ მართველი პარტიის გუნჩი ვადებთან დაკავშირებით მიღმა იმისა რომ ბევრჯერ ვნახეთ მათი სუბიექტური მონდომების შემთხვევაში როგორ დამტკიცებულა შესაბამისი კანონმდებლობა 48 ან გნებავთ 56 საათშიც ღამის გათენებასაც კი არ თაკილობდნენ ამჟამინდელი თუ წინა მოწვევის პარლამენტარები პარტიის შესაბამისი დავალების შემთხვევაში. Აქ ეთყობა მაინც სხვაგვარ დგას საქმე, ან საკუთარი თავის იმედი შეიძლება ნაკლებად აქვთ. Მას მაინც მოდით ნახოთ, როგორ და ვიზედ გაიწერა ვალდებულებები ქართული ოცნების ვერსიით. Პუნქტი პირველი ის პოლიტიკური პოლარიზაციის შემცირებას ეხება. დეპოლარიზაციის ხელშესაწყობად საქართველოს პარლამენტის ბაზაზე იქმნება პოლარიზაციის მონიტორინგის ჯგუფი ყველა საპარლამენტო პარტიის სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებისა და საერთაშორისო პარტნიორების მონაწილეობით, რომელიც განახორციელებს permanentul monitoring და საზოგადოებას წარუდგენს ყოველკვირეულ ანგარიშს პოლარიზაციის თვალსაზრისით ქვეყანაში არსებული მდგომარეობისა და ტენდენციების შესახებ. Მონიტორინგის ანგარიშში აისახება რეკომენდაციები პოლიტიკური პარტიების, მედია საშუალებების, არასამთავრობო ორგანიზაციების და პოლიტიკურ პროცესებში ჩართული სხვა სუბიექტების მიმართ. Მონიტორინგის ჯგუფის შემადგენლობა და მუშაობის ფორმატი დაზუსტდება საპარლამენტო პოლიტიკურ პარტიებთან და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებთან კონსულტაციების საფუძველზე და დეპოლარიზაციის კუთხით საკუთრებული მნიშვნელობა ექნება საერთაშორისო პარტნიორების პოზიციას და მათ სამართლიან და ჯანსაღ დამოკიდებულებას მა პოლარიზებელი ქმედებების მიმართ. Პირველი პუნქტის შესრულების კოორდინაციას უზრუნველყოფს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ველით ბატონი პაპუაშვილის ქმედით ნაბიჯებს ამ მიმართულებით. Პუნქტი მეორე, სახელმწიფო ინსტიტუტების ეფექტიანი ფუნქციონირება. საპარლამენტო ზედამხედველობა, საარჩევნო კანონმდებლობა, იქმნება სამუშაო ჯგუფი ყველა საპარლამენტო პარტიისა და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლების მონაწილეობით, რომელიც უზრუნველყოფს საპარლამენტო ზედამხედველობის სფეროში პარლამენტის რეგლამენტის აღსრულების ყოვლისმომცველ შეფასებას და ამზადებს საკანონმდებლო ინიციატივებს გამოვლენილი ხარვეზების გამოსასწორებლად. Შესაბამისი კანონპროექტი საქართველოს პარლამენტის ინიციატივის წესით წარედგინება არაუგვიანეს 21 სექტემბრისა და მიიღება არაუგვიანეს 1 ნოემბრისა. Რაც შეეხება კიდევ ერთ ძირძველ და მკაცრ მითითებას, მომზადდება ცვლილებები საქართველოს საარჩევნო კოდექსში, რომელშიც სათანადოდ იქნება ასახული ეუთოოდირისა და ვენეციის კომისიის რეკომენდაციები. Შესაბამისი კანონპროექტი საქართველოს პარლამენტის ინიციატივის წესით წარედგინება არაუგვიანეს 21 სექტემბრისა და პარლამენტის მიერ მიიღება აქაც არაუგვიანეს 13 დეკემბრისა არის მითითებული. მეორე მოსმენით მიღებამდე კანონპროექტი დასკვნისთვის ეგზავნება ვენეციის კომისიას და ეუთო ოდირს. Რატომ უფრო ადრე არა ამ ყველაფრის შესრულება პასუხი არ ჩანს. Სასამართლო რეფორმა, გენერალური პროკურორის არჩევის წესის სრულება და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრების არჩევა. Სასამართლოს რეფორმა, გენერალური პროკურორის არჩევის წესის შესახებ სრულება და უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრების არჩევა. Ეს არის სასამართლო რეფორმის სტრატეგია და სამოქმედო გეგმის მომზადება და მისი გამოქვეყნება 1 ოქტომბრამდე. Რის საფუძველზე საკანონმდებლო ცვლილებები მომზადდება და საქართველოს პარლამენტის ინიციატივის წესით წარედგინება 1 ნოემბრამდე. კანონპროექტი ინიცირებისთანავე დასკვნისთვის ეგზავნება ვენეციის კომისიას და ეუთო ოდირს. პარლამენტის კანონპროექტის განხილვის დაწყება ვენეციის კომისიიდან და ეუთო ოდირიდან დასკვნების მიღებისთანავე მოხდება. კონსტიტუციური კანონის პროექტი გენერალური პროკურორის არჩევის წესის შესახებ საქართველოს პარლამენტში დაინიცირდება 1 სექტემბრამდე, ხოლო პარლამენტის მიერ მიღება არაუგვიანეს 29 ნოემბრისა. კონსტიტუციური კანონის მიღების კოორდინაციის გაწევა ევალება პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტს, ანუ ბატონი ოხანაშვილის და მისი კოლეგების პასუხისგებლობა იკვეთება. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე
წევრთა შესარჩევ კონკურსს საქართველოს პარლამენტი გამოაცხადებს არაუგვიანეს 30 სექტემბრისა, ხოლო კენჭისხრა საბჭოს წევრთა ასარჩევად ჩატარდება არაუგვიანეს 15 ნოემბრისა. Მე შეგახსენებთ, რომ საბჭოს წევრთა ასარჩევად საჭიროა 90 პარლამენტარის ხმა, აქედან გამომდინარე ბატონ კობახიძეს მიაჩნია, რომ ევროკავშირის დათქმის შესაბამისად მათი არჩევის უზრუნველყოფა როგორც მართველი გუნდის, ისე ოპოზიციის პასუხისგებლობა. Anticorupțiului ღონისძიებები მეოთხე პუნქტი საქართველოს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტთან იქმნება სამუშაო ჯგუფი, რომელიც მოამზადებს ანტიკორუფციული ფუნქციების კონსოლიდაციის კონცეფციას და წინადადებებს სპეციალურ საგამოძიებო სამსახურისა და პერსონალურ მონაცემთა სამსახურის შემდგომი ინსტიტუციური გაძლიერების უზრუნველ საყოფად. Სამუშაო ჯგუფის შემადგენლობაში იქნებიან პარლამენტის წევრები ყველა საპარლამენტო პარტიიდან, აგრეთვე მთავრობის ადმინისტრაციის, პროკურატურის, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისა და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები. Შესაბამისი კანონპროექტები პარლამენტის ინიციატივის წესით წარედგინება არაუგვიანეს 19 ოქტომბრისა, ხოლო პარლამენტის მიერ მისი მიღების ვალდებულება 1 დეკემბრამდე განისაზღვრა. Დეოლიგარქიზაცია, მეხუთე პუნქტი. საქართველოს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტთან იქმნება შესაბამისი სამუშაო ჯგუფი, რომლის შემადგენლობაში იქნებიან ყველა საპარლამენტო პარტიისა და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები. Სამუშაო ჯგუფი იმუშავებს დეოლიგარქიზაციის კანონპროექტზე, რომელიც საქართველოს პარლამენტის ინიციატივის წესით წარედგინება არაუგვიანეს 5 ოქტომბრისა და პარლამენტის მიერ მიღება ვალდებულებად აღებულია 29 ნოემბერი მიმდინარე წლისა. Მეექვსე პუნქტი ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლა და სამართალდამცავი ორგანოების ზედამხედველობა. Parlamentul თავდაცვისა და უშროების კომიტეტთან იქნება სამუშაო ჯგუფი, რომლის შემადგენლობაში შევლენ პარლამენტის წევრები ყველა საპარლამენტო პარტიიდან, აგრეთვე პროკურატურის, იუსტიციის, უმაღლესი საბჭოს, შინაგან საქმეთა სამინისტროს, იუსტიციის სამინისტროს, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისა და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლების. Სამუშაო ჯგუფი 1 ნოემბრამდე ამზადებს არსებული მდგომარეობის სიღრმისეულ შეფასებას და შეიმუშავებს წინადადებებს ხარვეზების გამოსწორებისა და ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლის შემდგომი გაძლიერების თაობაზე. Meșuide mereu puncte și gulia gavartiano, te sari satana do media care mă suzun o copa jurnaliste bistina am de gamartuli, tana și aulis efectiani gamuzie bada, mă scula dici cu pe bistina am de cadenil zala do baze efectiani reagireba. Ადამიანის უფლებების დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის საპარლამენტო კომიტეტი პროკურატურასთან და შსს-თან ერთად უზრუნველყოფს, რომ ინფორმაციის საჯაროების ყველა შესაბამისი გამოძიების შესახებ დაიდოს კონკრეტული ინფორმაცია საზოგადოებისთვის და არასამთავრობო სექტორისთვის. მეცხრე პუნქტი გენდერულ თანასწორობას და ქალთა მიმართ ძალადობას ეხება. საქართველოს პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის და გენდერულ თანასწორობის საბჭო წარმართავენ აქტიურ სამუშაო პროცესს, რათა მომზადდეს საკანონმდებლო წინადადებები გენდერული თანასწორობის ხელშესაწყობად და ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ კიდევ უფრო ეფექტიანი ბრძოლის უზრუნველ საყოფად. Შესაბამისი კანონპროექტები და კანონპროექტის პაკეტი პარლამენტის ინიციატივის წესით წარედგინება არაუგვიანეს 5 ოქტომბრისა, ხოლო პარლამენტი იღებს ვალდებულებას, რომ არაუგვიანეს 15 ნოემბრისა დაამტკიცებს მას. მეათე პუნქტი გადაწყვეტილების მიღების პროცესში სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობას ეხება. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე პირადად გაუწევს კოორდინაციას ევროკავშირის პირობების შესრულებასთან დაკავშირებულ ყველა პროცესში სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლების ეფექტიან ჩართულობას. Გარდა ამისა, უზრუნველყოფილი იქნება ჩართულობის ეფექტიანი მექანიზმების შენარჩუნება ევროკავშირის პირობებზე მუშაობის დასრულების შემდეგაც. Პუნქტი მე-11 გახსოვთ, რომ ეხება სტრასბურგის სასამართლო გადაწყვეტილებების პროაქტიულ გათვალისწინებას ქართული სასამართლოს მიერ და აქაც ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტი ევროსაბჭოს მინისტრთა კომიტეტის ახსრულების პროცედურების გათვალისწინებით შესაბამის კანონპროექტს დააინიციირებს და პარლამენტს წარუდგენს მას 1 სექტემბრამდე. კანონპროექტს პარლამენტი განიხილავს და მიიღებს არაუგვიანეს 18 ოქტომბრისა. Სახალხო დამცველის არჩევა საპარლამენტო უმრავლესობა საპარლამენტო ოპოზიციას 1 სექტემბრამდე შესთავაზებს სახალხო დამცველის კანდიდატურის შერჩევის ინკლუზიურ პროცედურას, რომელმაც უნდა უზრუნველყოს სახალხო დამცველის პოზიციაზე იმგვარი პირისწარდგენა, რომელიც იქნება თანაბრად მისაღები უმრავლესობისა და ოპოზიციისთვის და შესაბამისად მაღალი ლეგიტიმაციით იქნება არჩეული. კენჭისხრა სახალხო დამცველის ასარჩევად შედგება არაუგვიანეს 1 დეკემბრისა. Ბატონი კობახიძე აქ ახსენებს საზოგადოებას, რომ აქაც სახალხო დამცველის არჩევას ესაჭიროება სულ მცირე 90 პარლამენტის წევრის მხარდაჭერა, აქედან გამომდინარე ევროკავშირის დათქმის შესაბამისად მისი არჩევის უზრუნველყოფა თანაბრად არის როგორც მართველი გუნდის, ისე ოპოზიციის პასუხისგებლობა.
Diah. Sul esaris, ai am gegmis gatsnobis shemdeg, romelitsa gatserilia politikur da personifitsirebul valdebulebeb shoris da es gatserilu valdebulebeb sitvanisileps, rats kargia. Mem rceba, rogor cesaval și mogaxenet, ori kitwa, esariz vadebi da am gegmis legitimația, da statusim. Meu gulis mă prom, es gegma, rom gahte sa avolta o samokvedo gegma, rogor samta robo, a sebe sa parlamento donoze, a sebe ara samta robo, uțkebe bis, da sturitat sa ciroa, o la simati chartuloba. Și sa mamisat, ce didi ime digoax, rom am kitwebzet mi uirept, am kitwebzet mi uirept, pasuhept. Tumca, manam de cuceba musa kitwek, ideu schoatema. Romelic ASV unda copilico, Samtavrobo Gundis, avangarci, gulismop, gulismop, im garnitarebas da progres, romelic gamohatulia, ciprepsa da ricopsi, ritita cedzleps, titeuli sakartolos mokalakem i sargeblos, rogorc eurocaușiris, eurobis candidati statusism connect, kwekanis mokalakem. Am temaze ce mi-a zrit, gamurceulat competenturi mosaubre klaus, gamurceulat competenturi mosaubre. El Gujah Hokrishulia, Baton Hokrishul, Chuani Sakmian, Isazuga Doveba, Itsnops, Cinac Lebidanac, Roca, Isaktivurati, Hoc Armodgenili, Kwanis, Armasul, Belheli, Supleba, Shihem, Zvanelobda, Sakartolos, Infrastructuri, Saministros, Iko, Sakartolos, Taurobis, Euria, Savet Armodgenda, Chuens, Kwanas, Germania, Shi, Sakartolos, Suluplebiani, El Chi statusit. Dres El Gujah Hokrishul, Imhopeba, Germania, Shi, Tats Armodgens, Berlin, Istauitsupal Universitets, El Gujah Ikmitsuoli, profesori statusit gahlaut, da is aseve tanamshonlobs aiset tanats, rogorc ara rezidenti mklevari, memas miwesalmebi saomshvidobisa, baton El Gujah da didi madloba chartvistvis, rom gamonakhet ro da gvesaubrebit ekhla pirdapir etershi. Მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მსმენელს. Დარწმუნებული ვარ, გაეცანით ჩემსავით მართველი პარტიის გუნდის გეგმას ევროკავშირის 12 პუნქტის შესრულებაზე. Მე მაინტერესებს თქვენი შეფასება ამ შემთხვევაში. Piradat, საჭიროა თუ არა ამ დოკუმენტის ლეგიტიმაცია უფრო მაღალ დონეზე, ვიდრე ეს პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარემ გააჟღერა, გულისხმობ რომ ეს იყოს სამთავრობო და საპარლამენტო დოკუმენტი, რომელიც წინასწარ იქნება განხილული სამოქალაქო საზოგადოებასთან და მეორე თემა ბატონ ელ გუჯა, რაც ასე ვთქვათ, ჩამრჩა, ეს არის ვადები. ზოგიერთი საკითხი აშკარად ბოლო თვემდე არის მიყვანილი. Roca pactiurat gagudis vada, isekstuiani vada, romelic mocemului guax, tu ese sheileba itkvas, da akac homararis, ragatsa zedmet tavisupleba micemului, sakutari tavistvis, roca sheguizlia am qolapris, chota upro adre shesruleba, gismet. Getakhmobit, Georgi, me usmende tkven shesaval sitkvas, da shemilia gitkhrat rom mets igive azris var da es 12 eurokomisiis mier es 12 punkti romelits are chamoqalebebuli anu patosits is iqo rom momxtar iqo es vtkat eronuli tankhmoba anu legitimatsia am gegmis rogor unda shesrudes ari zalyan mishnelovania da parto sazogadoebrevi და საექსპერტო ჯგუფების ჩართულობა. Ახ გასათვალისწინებელი ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რომ ეს 12 რეკომენდაცია, რომელიც გადმოგვეცა ჩვენ, დასაზუსტებელია იმ კუთხით, რომ ბევრი პუნქტი მაგალითად, ჩვენ ვიცით, რომ წლის ბოლოს ევროკომისიის მიერ მოხდება როგორც ჩვენი, მათ შორის უკრაინის და მოლდოვის პროგრესის შეფასება. Და ჩვენ გვითხრეს, რომ თუ ეს 12 პუნქტი იქნება შესრულებული, ავტომატურად ჩვენ მოგვენიჭება კანდიდატის სტატუსი. Რას ნიშნავს თითოეული პუნქტი, როგორც რა საკანონმდებლო ცვლილებას მოითხოვს და რა შეიძლება შესრულებულად ჩაითვალოს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამაზე შედგეს არა მხოლოდ ფართო დისკუსია, რომ ჩართული იყოს საექსპერტო და სამოქალაქო საზოგადოება, ასევე ევროკომისიასთან იქნება კომუნიკაცია საჭირო, რომ მათთანაც შეთანხმდეს, რომ აი თქვათ საბოლოო ვერიფიკაციისას არ მივიღოთ რაიმე აცდენა იმ მიზნებში, რასაც ვაკეთებთ. ვამუშავებდეთ კანონპროექტებს და რეალურად აცდენილი ვიყოთ იმ მიზანს, რაც ხდება. Ანუ რას ნიშნავს ის მინიმალური
შესრულება, რომელსაც ევროკომისია გულისხმობს თითოეულ პუნქტთან მიმართებაში. Არის ეს მხოლოდ საკანონმდებლო ინიციატივა, არის ეს მხოლოდ ერთი მოსმენით მიღება, არის ეს ამ მხოლოდ სტრატეგიის ქონა და ასე შემდეგ. ესეა. ხო არ გძაბავთ და ამ ნაწილშიც ხო არ ემთხვევა ჩემი და თქვენი პოზიციები ვადების თემა. Ანუ მე და თქვენ გვინახავს ბოლო თვეების მანძილზე რამდენიმე საკანონმდებლო ინიციატივა, ანგრევავთ დანიშნები, პიროვნებებისა, როცა საჭირო იყო 24-48 საათშიც კი მიღებულა გადაწყვეტილებები, მიუხედავად იმისა, რომ ეს ყველა თემა უნდა გაიაროს. აქაც გარკვეული თემების გადატანა დეკემბრისთვისთვის, იგივე მაგდროს გადაგზავნა ვენეციის კომისიისთვის თუ ეუთოოდირისთვის დასამტკიცებლად. ეს ცოტა რთულ ვითარებაში ხო არ ჩაგვაგდებს შესრულების ვადებზე? Გეთანხმები და მე შემიძლია ასევე დავამატო, რომ თქვენ მიმოიხილეთ ფაქტიურად დეტალურად ეს 12 პუნქტი, ხომ? ანუ ძალიან ბევრი რეკომენდაცია ეფუძნება უკვე არსებულ რეკომენდაციას. მოდი ესე ვთქვათ, რომ ანუ ბოლო წლების განმავლობაში თითოეულ პუნქტთან მიმართებაში იყო ასევე სხვადასხვა ანგარიშებში მოწოდება, რომ ჩვენ გადაგვედგა ეს ნაბიჯები. Da, ასე ვთქვათ, ამ გარკვეულ რეკომენდაციის ნაწილში ვიცით კიდევაც, ვთქვათ, რა არის გასაკეთებელი. ყოველ შემთხვევაში ძალიან აქტიურად იყო ჩვენი სამოქალაქო საზოგადოება ჩართული, იგივე საექსპერტო ჯგუფიც და აქედან გამომდინარე პოლიტიკური ნების, ჩემი აზრით, პოლიტიკური ნების არსებობის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, შესაძლებელია ეს ვადები შევიწროვდეს, რადგან თუ გავითვალისწინებთ ძველ პრაქტიკას, დაახლოებით ნოემბრის ბოლოს იქნება ეს ევროკომისიის სავარაუდოდ მონიტორინგის ჯგუფის შეფასება. Და ამიტომ უნდა ვიჩქაროთ გამომდინარე ამ მოცემულობიდან, რა თქმა უნდა, ჩვენს ინტერესში შედის, რომ რა შეიძლება ნოემბრამდე მოხდეს ამ ყველა რეკომენდაციის გათვალისწინება. Და ასევე რისკებია, ხომ? ანუ ჩვენ რისკებზეც უნდა ვისაუბროთ, იმიტომ ეს შესაძლებლობის ფანჯარა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვითხრეს, რომ შესრულდება, ანუ ევროპული პერსპექტივა მოგვენიჭა, მაგრამ გეოპოლიტიკური რისკები არის ეს მოცემულობა, იმიტომ რომ უკრაინაში მიმდინარე ომის როგორ, ანუ რა მიმართულებით განვითარდება ეს ერთი რისკი, მეორე რისკი ეს არის ბალკანეთის ქვეყნები, წელს სავარაუდოდ ბოსნია-ჰერცეგოვინასთან ერთად კოსოვოც მიიღებს და აყენებს გაწევრიანებაზე მოთხოვნას და ანუ პოტენციური კანდიდატი სტატუსით ჩვენ ბოსნია-ჰერცეგოვინა და კოსოვო ერთ რიგში ვიქნებით. გასაგებია. კოსოვო რჩები და ძალიან თვითონ პრობლემური არის დღეს ამ ეგრეთ წოდებული სკეპტიკური ქვეყნების დამოკიდებულება, რადგანაც არიან ბევრი ქვეყნები, რომლებიც მაგალითად დასავლეთ ბალკანეთს გაფართოებას არ მიესალმებიან და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი ესე ვთქვათ, აი ჩვენს მიერ არაკონტროლებული რისკებია. აქედან გამომდინარე, რა შეიძლება ჩვენს ინტერესში არის, რომ რა შეიძლება ეს 12 პუნქტი ამოიწუროს დროულად. გასაგებია. კიდევ ერთი და ალბათ მთავარი მიზეზი თქვენი მოწვევისა, ეს არის მარტივ და გასაგებ ენაზე გუჯა აუხსნათ საქართველოს მოსახლეობას. მე ამის მცდელობა გასული კვირის ბოლოს ჰქონდა Forbes კვირაში იმ შედარებით მწირი ინფორმაციის, მაგრამ მოძებნადი ინფორმაციის საფუძველზე აუხსნათ თითოეულ საქართველოს მოქალაქეს, რას კარგავს ნებისმიერი ქვეყანა ამ შემთხვევაში საქართველო კანდიდატის სტატუსის მიუღებლობით. რა ფონდებზე, რა საშუალებებზეა საუბარი, როცა ევროკავშირის წევრის კანდიდატის სტატუსს იღებს ქვეყანა? და ხომ თავარი აქვე ხომ ვერ მოიყვანდით მაგალითს იმ ქვეყნებისა, რომლებმაც გაიარეს ანალოგიური გზა და აი ამ წევრობის
candidatii statusis pirobebshi, ra economicuri, ședegebi aceunesta, rid daehmara, mate eurocaușiris structură, bis aimisot, rom, droulat, gazeruia nebulicunen, dar atstavaria, mati economica, canvita rebulico, europul donemde. Getwit, David, cu tiki darom, candidati statusi am cuaraneps, azleus, gazeuriendebis perspectivas. Da, ძირითად მიზანი არის, რომ მოხდეს ამ კანდიდატი ქვეყნის სრული ინტეგრირება, ეგრეთ წოდებულ ევროპულ ოჯახში. Ეს მოიცავს პოლიტიკურ განზომილებას, ეს მოიცავს ეკონომიკურ განზომილებას და ეს მოიცავს ტექნიკურ განზომილებას, ეგრეთ წოდებული ეს ადგი. Რა შეეხება თვითონ ამ ფინანსურ ინსტრუმენტს, რომელიც ევროკავშირმა დაამტკიცა, ევროკავშირის საბიუჯეტო ციკლი 7 წლიანია და 2021-დან 2027 წლამდე, ეს არის ეგრეთ წოდებული გაწევრიანების წინა ფინანსური ინსტრუმენტი, ეს არის 14 მილიარდი და განსაზღვრული არის როგორც კანდიდატის სტატუსის, ისე პოტენციური კანდიდატის სტატუსის მქონე ქვეყნებისთვის. Ერთი განსხვავება, რითაც ვთქვათ, კანდიდატის სტატუსის მქონე ქვეყნებს და პოტენციური კანდიდატის სტატუსის ქვეყნები განასხვავებს ამ ფინანსურ ინსტრუმენტებს თომაზე, ეს არის სამი თემატური ფონდი. Ანუ დაახლოებით რომ წარმოვიდგინოთ, ანუ ინსტიტუციური და ადმინისტრაციული გაძლიერება. Თუ არ ხვდები, ეგუჯა სულ არის 5 ფონდი, საიდანაც 2-ზე მეტანკლები წნომა გვაქვს, ანუ როგორც არაკანდიდატ წევრსაც. 2 ფონდზე გვექნება, ანუ ყოველ შემთხვევაში გამოცდილება აქამდე დასავლეთ ბალკანეთის ესეთი იყო და არის, რომ პოტენციური კანდიდატის სტატუსი აქვს 2 ფონდზე, ეს არის ინსტიტუციური და ადმინისტრაციული შეცვლების გაძლიერება და საზღვრის თანამშრომლობა. Და აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დანარჩენი 3 ფონდი, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფინანსური თემატური ფონდები. Ეს არის რეგიონალური ფონდი, ეს არის ეგრეთ წოდებული სათემო და სასოფლო განვითარება და ადამიანური რესურსების განვითარება. Ეს სამივე ფონდი მიახლოებული არის, შეიძლება ითქვას, რომ დაკოპირებული არის ევროკავშირის სტრუქტურული ფონდის მსგავსი. Ანუ თვითონ თანხის მიღებაც, შემდეგ ათვისება, მენეჯმენტი, დეცენტრალიზირებულ მართვაზე ალაპარაკი. Და მნიშვნელოვანი ასევე ეს სამი ფონდი იქიდან გამომდინარე, რომ ვიცით, რომ რეგიონალურ განვითარებაში აქ არის სატრანსპორტო ქსელების განვითარება, აქ არის ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარება, რაც შეეხება თქვათ სათემო სასოფლო შესაძლებლობის განვითარებას, აქ არის ადგილობრივი ეკონომიკის განვითარება, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებები არის, რომელიც ამ შემთხვევაში ვთქვათ კანდიდატის სტატუსის მქონე ქვეყნებისთვის არის. Იმ ანალიზის საფუძველზე, რაც მოახერხეთ თქვენ და რასაც გადახედეთ ან მანამდეც ადევნებდით თვალყურს, ჩვენ შეგვიძლია თუ არა ორი თემა, ეგუჯა, 14 მილიარდის გარდა დავასახელოთ კიდევ სხვა ფონდები, რომლითაც ევროპა უზრუნველყოფს გზად წევრობის კანდიდატებს სხვადასხვა დახმარებიდან გამომდინარე და რომელიმე აწ უკვე ქვეყანა გნებავთ კანდიდატის სტატუსით ან უკვე ევროკავშირის წევრი ქვეყანა, შეგვიძლია თუ არა დავასახელოთ მაგალითად, სადაც განსაკუთრებულად ფიქსირდება ეკონომიკური ზრდა. Მე რასაც გავეცანი, 6-7%-იანი ეკონომიკური ზრდა არის ის მინიმუმი, რომელსაც წევრი კანდიდატის სტატუსის ქვეყანა აფიქსირებს იმ პერიოდში, გამომდინარე იქიდან, რომ მას უჩდება წვდომა ამ ეგრეთ წოდებულ ევროპულ რესურსებზე, სადაც უზარმაზარი რაოდენობით არის საშუალება გრანტებისა და რაც მთავარია, არის პირდაპირი დაფინანსებები ისეთი კომპანიების ან გნებავთ კონტინენტური ბანკების მხრიდან, როგორიც AIB-ა, EBRD-ა და სხვებია. Აი, ამაზე თუ შეგვიძლია ჩვენი საუბრის ბოლოს რომ თქვათ კონკრეტულად, დიახ. Ვეცდები, რომ მოკლედ, ანუ ამას დამატებული არის ასევე ევროკავშირის სამეზობლო ეგრეთ წოდებული პოლიტიკის დაფინანსების ინსტრუმენტი, რომელზეც აღმოსავლეთ პარტნიორობის და დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნებს
ისედაც ჰქონდა ამ კანდიდატის სტატუსის გარეშეც. მაგრამ ეს არის 19 მილიარდი, მაგრამ აქ შედის აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების გარდა ასევე სუბსაჰარის რეგიონი, მაგრამ ამ ფინანსურ ინსტრუმენტზე გვექნება ისედაც წვდომა. აქ არის დაახლოებით 11 ევროკავშირის პროგრამა არის, აქედან დაახლოებით 3-ზე გვაქვს უკვე წვდომა, ეს არის ერაზმუს პლუს, ეს არის კრეატიული ევროპა, ჰორიზონ 2020, ჰორიზონტ 2020, ჰორიზონტ 2020, რომელზეც გვაქვს. ანუ გაგვეხსნება 9 პროგრამაზე, იმიტომ ამ 9 პროგრამაზე მონაწილეობის მისაღებად საჭიროა საწევროს გადასახადი და ეს გაწევრიანების წინა ფინანსური ინსტრუმენტი დიდ ნაწილს ამ ყოველწლიურ საწევრო გადასახადს ფარავს კანდიდატის ქვეყნის სტატუსებისთვის და თქვენ ახსენეთ ყველაზე მნიშვნელოვანი გაწევრიანების წინა ფინანსური ინსტრუმენტს მიმული აქვს ეგრეთ წოდებული ეკონომიკური და საინვესტიციო გეგმა. აქ არის ყველა ეს საერთაშორისო ფინანსური კორპორაციები და დაახლოებით ლაპარაკი არის 30 მილიარდ ევროს მობილიზირებაზე. აქედან 9 მილიარდი განსაზღვრული არის გრანტის სახით, 20 მილიარდია დაახლოებით შეღავათიანი ფინანსური კრედიტი, ეგრეთ წოდებული დახმარებები, რომელიც ზოგჯერ კრედიტი არის, ზოგჯერ პირდაპირ კონტრიბუცია არის, მაგრამ ეს არის ვალდებულება, რომელიც რასაც იძახით ეკონომიკურ ზრდაზე, მსოფლიო ბანკის კვლევა გაკეთდა სწორედ 2020-ში, 2020-ის ბოლოს და დასავლეთ ბალკანეთზე იყო ფოკუსირება და დასავლეთ ბალკანეთისთვის დაახლოებით შეფასდა, რომ მთლიანად თუ მოხდება ყველა ამ ფინანსური ინსტრუმენტის შესაბამის ვადებში ათვისება და გამოყენება რეგიონში მთლიანობაში სადღაც 7%-ამდე ეკონომიკური ზრდის გენერირება შეუძლია მხოლოდ ამ ფინანსურ დახმარებას. და ასევე ლაპარაკი იყო პირდაპირი უცხოური, ანუ ევროკავშირის წევრი ქვეყნებიდან პირდაპირი უცხოური ინვესტიციების განხორციელებას ამ ქვეყნებში. აქ არის ლაპარაკი დაახლოებით გასამაგებაზე. რომ რა თქმა უნდა, ეს ყველა შემდეგ პროგრამა, ეს იქნება ევროკავშირთან სატრანსპორტო ქსელების დაკავშირება, რომელიც ჩვენ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია. გეოგრაფიაზე არის ლაპარაკი და ანუ ჩვენი გეოგრაფიული სიშორე ევროკავშირთან, რა თქმა უნდა, ამ თავისუფალ ვაჭრობის რაც შეეხება, რაღაც გარკვეული ბარიერი არის. ამიტომ ეს სატრანსპორტო ქსელებით ევროკავშირის თვითონ შიდა ქსელებთან დაკავშირება აქ როგორც საავტომობილო, ასევე სარკინიგზო დაკავშირებაზეა ლაპარაკი. ეს არის ციფრული ინფრასტრუქტურის განვითარება, ეს არის ასევე განახლებადი ენერგიები, ეს არის ასევე თვითონ ევროკავშირის ევროკავშირში მიმდინარე დისკუსია, რომ როგორ მოხდეს 2050 წელს თქვათ ეგრეთ წოდებული სუფთა ენერგიაზე გადასვლა სამთლიანად. კი ბატონო, ენერგიაზე გადასვლა. ანუ ეს არის ძალიან კონკრეტული ხელშესახებ ბენეფიტებზე ლაპარაკი და რა თქმა უნდა ეს იქნება პროგრესზე დაფუძნებული. აქ ყველაზე მთავარი არის, რომ დღეს ევროპის საბჭომ თვითონ მეთოდოლოგია შეცვალა, ევროკავშირში გაწევრიანების მეთოდოლოგია, რომელიც გულისხმობს, რომ ეს იქნება, ანუ ყველა ქვეყნის პროგრესზე იქნება მიმული შესაბამისი დახმარება და აქამდე ხომ ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე ყოველთვის ჩვენი პრობლემა ის იყო, რომ ეს რეფორმები დაკავშირებულია, ანუ ეს არის დამატებითი ხარჯი, როგორც სახელმწიფოსთვის ადმინისტრების ნაწილში, ასევე ბიზნესისთვის არის ხარჯი, რომ ამ ახალ სტანდარტებზე და ასევე მე მომხმარებლისთვის, ხომ? ანუ აქ ეს არის შესაძლებლობა, რომ აი ეს დამატებითი ხარჯის ნეიტრალიზირება მოხდეს. რომ ჩვენ მოვახერხოთ ინსტიტუციური და ადმინისტრაციული დაახლოება ევროკავშირთან, რაც შეიძლება ნაკლები დანაკარგების ხარჯზე და რაც შეიძლება თქვა იგივე კერძო სექტორისთვის დამატებითი ან ეკონომიკური ზრდის შემოფერხებელი ყველა ეს ის რო
დამატებითი რისკები რომ გავანეიტრალოთ და გამოვთ. ელგუჯა, დიდი მადლობა თქვენი ჩართვისთვის, თუ მოიცლით და ჩვენს დღევანდელ საუბარს. Გარკვეულწილად რაღაც საავტორო ბლოგადაც არ გაქცევთ, ქართული ფორბსისთვის პატივი იქნება მისი გამოქვეყნება. Დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და წარმატებები ელგუჯა ხოპრიშვილს იმ ჩართვისთვის და იმ დეტალური გამცობისთვის ამ თემისა. BMG-ზე რეკლამის დროა და სულ მალე რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. Სრული 2 საათია, რაც დასრულდა ქუთაისში საქართველოს და არგენტინას შორის მატჩი რაგბიში. BMG აქტიურად აშუქებს ქართული სპორტის სხვადასხვა სახეობების ჩართულობას და მათ წილს ეკონომიკის განვითარებაში. რაგბიზე საუბარს აქტიურადაც გავაგრძელებთ მომავალში. მესვეურებში ბევრნი არიან ისეთები, ვისი მოსაზრება ჩვენთვის საინტერესოა. Tumsa დღევანდელი ფორბს კვირა მიეძღვნება ქართულ შოუ-ბიზნესს, ეს მიეძღვნება ქართულ კულტურას, ჯაზ ფესტივალებს და სხვადასხვა მიმართულებების ფესტივალებს, რომელთა დასაბამი საქართველოში 25 წლის წინ მიეცა ეს დასაბამი. Მაშინ როცა შეიქმნა კომპანია Eastern Promotion-ი და საკმაოდ რთულ ვითარებაში, იცი, ყველა გაოგნებული შეცდა რამდენიმე თბილისელ ახალგაზრდას, რომლებიც იწყებდნენ სხვადასხვა მსოფლიოს აღიარებული ვარსკვლავების ჩამოყვანას საქართველოში, მაშინ როცა ქვეყანაში ჯერ კიდევ სრულიად ჩამოუყალიბებელი ვითარება, გარემო და ვექტორები იყო, აღარაფერს ვამბობ სრულიად ჩაბნელებულ, გაღადაღებულ ქვეყნის მოსახლეობაზე, სადაც არა თუ ჯაზ ფესტივალის, თუ სხვა ვარსკვლავების, არამედ გადარჩენაზე ზრუნვა იყო მოსახლეობის უმრავლესობის ამოცანა. Ალბათ ნათელი წერტილის ეს ყველაფერი იყო სწორედ მაშინ იმ წლებში. Ალბათ აქაც ჩემი აზრით გენეტიკამ და წარსული ჟინმა იმუშავა ყველაში ერთად. საუკეთესო მაგალითი გაიოს კანდელაკია, რომელიც საბჭოთა წყობილების პიკური სიძლიერის პერიოდში 70-იანი წლების ბოლოს, 90-იანი წლების დასაწყისში გასული საუკუნისა, ბატონი გაიოზი იყო საკავშირო საერთაშორისო, მე უკვე ჯაზ როკ ფესტივალის დამაარსებელი და ორგანიზატორი. 1999 წელს კი პირდაპირ საბჭოთა კავშირის პირველი ჯაზ ფესტივალის ორგანიზატორი. Კარგი. გაიოს კანდელაკზე სხვა დროს ჯანზე ყოფნა მას დამხნევობა. Ეხლა მოდი Eastern Promotions მივხედოთ და ვისაუბროთ კომპანიაზე, რომელიც როგორც მოგახსენეთ წელს რიგით 25 ჯაზ ფესტივალს ატარებს. თუმცა ამის გარდა მთავარი თემა ჩემი საუბრის სტუმრებთან იქნება ჯაზის და ზოგადად შოუ ბიზნესის კონტრიბუცია ქვეყნის ეკონომიკის ზრდაში. ასე რომ ქალბატონებო და ბატონებო, სტუდიაში Eastern Promotion-ის დამფუძნებელი და მართველი პარტნიორები არიან გიორგი არისელიძე, მიხეილ გიორგაძე და კახა კანდელაკი. Სამშვიდობოა. დიდი მადლობა იმზანებისთვის და იმედი გვაქვს რომ საინტერესო საუბარი გამოგვივა. ყოველთვის მაინტერესებს და მიუხედავად ჩვენი საკმაოდ თავის ძროზე ხშირი ურთიერთობისა, როგორ იყო როლები გადანაწილებული, მიშა, მოდი შენგან დავიწყებ, კომპანიაში. Იყო თუ არა კონკრეტული ფუნქციები თქვენ სამ შორის და ვთქვათ, რაზე აგებდა პასუხს კახა, თავად რაზე აგებდი პასუხს და რა იყო? რაღაცნაირად ისე აეწყო, რომ თავიდანვე საკმაოდ ისე მკაფიოდ განაწილდა თავისთავად რაღაცნაირად ეს ფუნქციები. უბრალოდ ერთი რემარკა ძალიან მოკლე. Წარდგენისას შენ თქვი რომ 25 წლის წინ, როდესაც შეიქმნა კომპანია Eastern Promotion-ი და ფუძნა ფესტივალები, მე ვთქვით გაიოზე და ბატონმა გაიოზმა ამ კომპანიის დაფუძნებამდე ჩვენ თინეიჯერები პატარა ბავშვები ვიყავით, მაშინ დაიწყო ეს ყველაფერი მართლაც გასული საუკუნის 70-იან წლებში და იმის მერე უკვე ანუ მაშინ ეს ყველაფერი კომპანიის თავზე. Რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იქიდან მოყოლებული მის ხელში გავიზარდეთ ამ ღონისძიებებში მონაწილეობდით კიდევაც, ვეხმარებოდით კიდევაც და ნუ შესაბამისად კახა და მე ჩვენ ალბათ აი სწორედ იქ მოვიწამლეთ ამ ყველაფრით. ხოლო 90-იანების ბოლოს უკვე კომპანია ჩამოყალიბდა და დიახწელს 25 საიუბილეო ფესტივალია, თუმცა შენ შეკითხვას რაც შეეხება, მე რაღაცნაირად ჩამბარდა მოლაპარაკებები საგარეო საქმეთა სამინისტრო ჩამბარდა მე. კერე იყო, შეიძლება ითქვას, ინფრასტრუქტურის სამინისტრო, ლოკალური ლოჯისტიკა და ყველაფერი რაც მასთან არის დაკავშირებული. და კახა იყო კულტურის სამინისტრო, იმიტომ რომ კახა იყო მუსიკალური დირექტორი. არაქს და მუსიკალური დირექტორი
ეხლა კახას გაიოს და მე ეხლა უკვე კახას ნამდვილად ფიქრობ ძალიან ცოტა თუ ვინმე შეეჯიბრება თანამედროვე მუსიკალური ინდუსტრიის ცოდნაში, არტისტების შეფასებაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გახსენებისას ეს ყველაფერი გიორგი, ანუ ნახე რეალურად მაშინ ამ ყველაფრის გამართვა, როცა ერთადერთი ნათელი წერტილი ჩვენთვის, ჩვენი თაობისთვის, მიუხედავად იმისა, რომ ცირედით ვარ სულ რაღაცა თქვენზე უმცროსი, უბრალოდ ბაბუ არა ვარ სამწუხაროდ, შენგან და კახასგან განსხვავებით, აგერ პირდაპირ ეთერშიც გილოცავთ კიდევ ერთხელ ამ ამბავს. როგორ შეიცვალა ინფრასტრუქტურა და მიდგომები ამ თემასთან დაკავშირებით? რამდენად სწრაფად დაიხო და რომელი წლები იყო, რაც გახსენდება, გადამწყვეტი ისტემ პრომოუშენისთვის, როცა რაღაცეები უკვე შედარებით იოლად იკვრებოდა და დაორგანიზდებოდა? რა თქმა უნდა, ზართული იყო 90-იანები. დასაწყისი ჩვენი კომპანიის პირველი ფეხის ადგმა, ესე ვთქვათ. და ყველაფერი პრობლემა იყო, ხო? ეხლა ეგრეთ წოდებულია ეს რაიდერი, რომელიც იგზავნებოდა, ხო, არტისტებისგან, რომ აი გვინდა დავუშვათ კულისებში ესა და ეს პროდუქტი, ესა და ეს ასმელი. ხო, 90-იანებში არ იყო ასეთი ასორტიმენტი დღეს რო არის და ყველაფერი პრობლემა იყო და აი ეს ბაზრობიდან დაწყებული ამ სუპერმარკეტებში დარბოდით დღე-დაღამე და აი რაღაცა არსად არ იყო არაფერი. ძლივს რაღაცა პროდუქტს ესე ვაგროვება, კუწიწებდით ხოლმე. თითო-თითო თუ ვიმე უცხოეთში გვყავდა და წასული ახლობელი ან უცხოელი, მას ვაბარებდით ებიჯო რაღაცა თხოვნებით, რამდენიმე ბოც რაღაცას დავაბარებდით ხოლმე. რა თქმა უნდა, ხო, ტექნიკური ნაწილი ზართულად იყო და მაგდენი აპარატურა მაშინ არ არსებობდა. რა თქმა უნდა, გახსოვთ ალბათ ყველას ჯეიმს ბრაუნის კონცერტი, ხო? ლაგუნა ვერაზე რო ჩავატარეთ. რაც კი არსებობდა საქართველოში გახმოვანების აპარატი, ყველაფერი იდო იმ სცენაზე. და მაინც არ იყო საკმარისი და 50% შევასრულე. მოთხოვნის 50% იყო გამაძლიერებული. უბრალოდ მეტი ფიზიკურად ქვეყანაში არის. უბრალოდ აი შეუსრულეთ, რომ თვითონ სცენაზე რა ჭირდებოდა, ძვლივ შეუგროვეთ ეს აპარატურა, ეს იგივე კლავიშები, თქვათ იქ კომბები ქვია რა, საიდანაც ხმა ესმე, თვითონ კომფორტი შეუქმნით თვითონ ბენდს, ყველაფერი ქონდათ, რაც თვითონ ჭირდებოდა, მაგ ხალხის გახმოვანება აღარ გავკაჩეთ, რომ ფიზიკურად არ არსებობდა რა. გარდამტეხი როდის იყო? გარდამტეხი რა თქმა უნდა, 2000-იანები. 2000-ში ბადია და ავამატო გარდა ამისა, ეგრეთ წოდებული ჰოსპიტალიტი ინფრასტრუქტურა. ხო, მართალია. პრაქტიკულად. ნულოვანი, 1 მეტეხი იყო და შერატონი დღეს უკვე შერატონი დღევანდელი ხო და ძალიან მადლობლები ვართ. მეტ შერატონ მეტეხის, იმიტომ რომ დღემდე ჩვენი პარტნიორები არიან აი იმ დროიდან. წარმოუდგენლად თანამშრომლობისთვის მომართულები, ფანტასტიკური სტაფი, ყოველთვის გვიმართლებდა და GM-ის ყოველთვის ძალიან ისეთი ჯაზურ მუსიკალური და მუსიკალური იყო და არის და მართლაც ნუ აი ესეთი გრძელვადიანი სტაბილური ურთიერთობა გვაქვს და კიდე მინდა აღნიშნო აი ამ სიძნელებთან დაკავშირებით ადამიანური რესურსი, პროფესიული რესურსიც მაშინ ძალიან ჭირდა, ადგილობრივი კი, იმიტომ რომ აი რასაც ამბობს, აი ამ რაიდერის წაკითხვაც კი იყო პრობლემა. თითქოს ნაცნობის სიტყვები, უცხოური ნაცნობის სიტყვები ეწერა, მაგრამ აი ფლიანობაში აზრის გამოტანა ძალიან რთული იყო და ძალიან გაიზარდა ეს პროფესიული რესურსი აი ამ წლების განმავლობაში, სწორედ აი ამ ფესტივალებთან, ამ ვარსკვლავებთან მუშაობით და ფესტივალებთან თანამშრომლობით. მახსოვს ჩვენი შეხვედრების ეს ყოველთვის თემა იყო ერთ-ერთი ქვეყანა საქართველოდან კომპანია ისტემ პრომოუშენი უგზავნის მოწვევას, რომელიღაც ვარსკვლავს, ჯგუფს, მნიშვნელოვან პერსონალიას, აგენტს, შუამავალს. როდის იყო გარდამტეხი? რომელი წელიწადი იყო გარდამტეხი, როცა თქვენ უკვე იგზენით, რომ ისტემ პრომოუშენი ცნობილია, ცნობილი ბრენდია წრეებში და ნებისმიერი გაგზავნილი მეილი მიშა საქართველოდან, ახლა მიპასუხე შენ თუ გნებავს, იყო უკვე აღქმული, როგორც ნუ ეხლა ვიხსენებ, იმიტომ სადღაც აი უკვე ამ თბილისის ფესტივალს დაემატა 2007 წლიდან უკვე ბათუმის ფესტივალი, ფლექსი ჯაზ დავიწყეთ იქ, თბილისის ჯაზ ფესტივალმა გააჩინა მეორე ფესტივალი ბათუმში. ბათუმში, ხო? ბათუმში. ნუ თავიდან ერთ დავამატებ, ეს ყველაფერი ჩვენ რო დავიწყეთ აქ პრინციპში გვერდში გვედგა კოკაკოლა.
იმიტომ ჩვენ მაშინ დავიწყეთ იქ მუშაობა, მე მარკეტინგის დირექტორი ვიყავი და იქ მოიხარშა ეს თემა რა და აი ექიდან რო წამოვიდა ერთის პრაქტიკაც გავიარეთ ეს მარკეტინგული იქ იმიტომ იმაზე ეს წელი გერმანიაში ვიყავი მე თურქეთში საღაცო კურსები ხო სპეციალური კურსები აი თვითონ სპონსორებთან ურთიერთობის და ძალიან ბევრი რაღაცა ვისწავლე და მანამდე ტრენინგები ქონდა ეს რაღაც ხო და უცხოელები და ამ ყველაფერ განაპირობა რაღაცა სტაფი გავაჩინეთ და შემდეგ კოკოლამ გითხრა რომ სპონსორი რომ გამختارიყო თბილისის ფესტივალს ერთი პერიოდი იყო ეგეთი რომ ჯო კოკერი მა უცებ გამოთქვა სრულილი ჩამოსვლის იმიტომ ე რეგიონში მოდიოდა და ჩვენთვის იყო მაგარი სურპრიზი და წარმოიდგინეთ სტადიონის არტისტია რომელიც 20-30000 ადამიანს ავსებს ხო როკსტარია როკ ვარსკვლავი და უცე ფილარმონიის გარდა ხო სხვა თემა არ ქონდა ეხლა საქართველოში სტადიონზე წარმოუდგენელი იყო ეს იყო 2007 წელი და ნუ რა თქმა უნდა კოკოლას თურქეთო დახმარება და ბათუმი იწყებდა სასტუმროს თემური იმაში კობულეთში და პირობა დაგვიწესე ეგეთ მე დავასპონსორებ თბილისის ჯაზ ფესტივალს თუ მეორე ფესტივალს დაიწყებთო ბათუმშიო ჯერ მითხრა ბათუმში ჩაატარებ კოკერი და მე რანაირად არც აეროპორტია არც სასტუმროა არც შენარა გაქვს დამთავრებული რანაირად არო გააკეთებ მაშინო კაი კოკერი აქ უნდა მე დაიწყებთო და იმ წელს გავრისკეთ რაღაცნაირად ორი ფესტივალი გავაკეთეთ მაგრამ ნუ რა წარმოუდგენელი იყო იქ ვიღაცის ჩაყვანა იმიტომ სულ ყველა არტისტი კითხულობს რომ ჩემ წინ ვინ იყო ვინ დაგვეთქვი ახლა ბათუმში კაცშვილი ბათუმზე ცარიელი და მითუმეტეს აეროპორტიდან არც ერთი რეისი არ ჩამოდიოდა უცხოეთიდან რა ვინც ასტუმროს არ არსებობს არ შეირატონიყო ინტურისტი იყო წარმოიდგინეთ ეს ქობულეთის ეს ჯორჯია პალასის არა ის შენებარე იყო მაშინ შენებარე იყო აი ესე წვალები და თქვენ რასაც მეკითხები აი იქიდან სადღაც 2000 12 წლიდან უკვე გაიხსნა ორი გაიხსნა და უკვე რეგიონში ვინც მოდიოდა სტამბულის ჯაზ ფესტივალზე ვთქვათ იქ ბულგარეთში უკვე ჩვენს გვთავაზობდნენ ხო არ გნებოთ აი ხო ტური დგება აღმოსავლეთ ევროპაში მოვდივართ ჩაერთები თუ არა და ესე ნელ-ნელა უკვე რაღაცნაირად ანუ დღეს უკვე ჩვენ გვაქვს ასარჩევად საქმე ეს დღეს სხვათა შორის ნუ უკვე რამოდენიმე წელიწადი გაიხანია უკვე რა რამოდენიმე წელიწადი არა არა 2-3 წელი კარგა ხანია სხვა ქვეყნებიც, აი როგორც ვთქვა, ჩვენი მეზობელი აზერბაიჯანი და სასომხეთი უკვე ჩვენ გვთხოვს დიდი აკლასის არტისტების, როგორც ვთქვა, რობი ვილიამსი, სტინგი, რომ იქ რეკომენდაციები მისცეთ, იქები ჩაუვანოთ. უკვე რაღაც ეს ძალიან მაგარი ფორმულაებზეც დავხმარები ვარ ჩვენ, ეგ ჯემი როკაი ჩასული იყო, ეგ ბლეკ აიდ პისი, ეგეთი დიდი არტისტები, რაღაცნაირად ამ დიდი სააგენტოების დასაყრდენი ესეთი პარტნიორები ვართ რეგიონში. ჩემი აზრით, მიშა, ეს დაახლოებით 10 წელიწადია, უხეშად მგონია. დაახლოებით კი. და ის ეს პრომოუშენს არ ჭირდება განსაკუთრებით. კი, ნამ მინიმუმ ასეა და რამოდენიმე რამოდენიმეს ვამბობ გულისმოფ აი ამ ასე ვთქვათ ჯაზის სფეროს და მასთან დაახლოებულ სფეროებს, მუსიკალურ ჟანრებს, ახლა არ გულისმოფ პოპ კატეგორიის MTV-ს ფორმატის ვარსკვლავებს აი ამ სფეროდან მართლაც მსოფლიო რამოდენიმე სახელი არის დარჩენილი, ვინ საქართველოში არ არის ნამყოფი და რამდენთან ჩვენ ვიცით, სხვა არტისტები ქვეუბნებიან, რომ ნაწყენებიც კი არიან იმასთან დაკავშირებით, რომ აქამდე არც თბილისის, არც ბათუმის ჯაზ ფესტივალზე არ მოგვიწვევია, თუმცა ეს რა თქმა უნდა, არა ჩვენ დამოკიდებულება მათ მიმართ არაფერში არ არის, უბრალოდ ძალიან ბევრი ნიუანსია, რომ ლოჯისტიკულად ეს ყველაფერი დაემთხვეს და ჩაჯდეს ტურში და ასე. ყოფილა და დათულა თუ არა, გამომდინარე იქიდან, რომ ბიზნეს ტელევიზიაში ხართ და ბიზნეს გადაცემაში. გნებავს ინსტერნ პრომოუშენის, გნებავს ჯაზ ფესტივალების იმპაქტ, კონტრიბუცია, ჩართულობას, რა მოქონდა კონკრეტულად ქვეყნის ეკონომიკისთვის. მე მინდა რაღაცეები, რაც იგივე მაგალითად მე და გიორგი მოვასწარეთ ჩვენი შარშანდელი ჩასვლისას ბათუმში ერთ-ერთ პროექტთან მიმართებაში, ან ჩვენ ქონია ბევრჯერ პრივატული საუბრები, რომ ეს გავხადო საჯარო. მინდა საქმიანმა საზოგადოებამ იცოდეს რა მოაქვს ამგვარ აქტივობებს, აი ერთი ჯაზ ფესტივალის ჩატარებას ქვეყნის ეკონომიკისთვის. ჩავთვალოთ, რომ ის ყველაფერი იყო შესავალი და გადავედით ციფრებში და რიცხვებში, რაც შეგვიძლია. მომცემ
Modul visaubre, pșauri zguiș jazz festivali, zguiș jazz festivali, smagali zim, domnul Chuen maștabe, pși Chuen region și mai inst filisi megapolisi, asa tot cu adac, uprotul tuladia, ramude nime componente iaris. Pirueli, rad salbat hoela, spirueli, rikși axendeba, da iți scuela, mesaris cu ecnis promotireba, misi zalian pozitivuri imidžis, asa tot cu adam, cu treba sa erșori sa arena zda, șem de grața se vedea tuladia, ho. Ramden, asa tot cu ad energia, spulsat, ce un harge, cu ecnis promotire, bistui scuada sa platforme, bze, ho, agenturi, misa, agento, aketeps, cu ecnis promotire, bas, scuada sa arhe, bze, scuada sa televizie, nu e scuada periari, tuladi, bune brivi. Economic este tual sa zrisit, mindea economic uri cuthit, ac zogat saubar sarva pire, pilda pirșe mizliet, si previ mou, nu e sarari savara udo, asa tot cu datfli limit, umeteți da interese buli pire bis, cueni an, cueni colege bis, e sarari spinia sam ministros, ce masaule bis sam sahuris, opțialuri cnoba, magalitistui, sertertit cnoba, batumi, zaphuli, zganolobași, treși, vacirops, Samidan 8 milion laramde. Sațalo vacerobași. Ce ulebriu dres? Da, ce ulebriu dres? Arape. Arape. Aksari sau bari, ce ulebriu dres? Arape festivalist. Arape festivalist. Drevan, pandemie, dus arape. Arape. Sami 8 milioane de lari, s-ar salva vacerobă, ama s-hasu suava, arședis dat virtuoloba s-a stumroit. Arședis s-a stumroit, s-a stumroit. Retail, s-a stumroit, a murtmulit ce. Festivalist grepsi, ori dgita dreda, ori dgre plus festivalist șemde grodis sadamiene, biciamodien, festival zeda, nu s-a nam caule. Esti priadis, Gheorghe, at tormet milion ze dgreși. Festivali rom taurdeba, erti meore dghe da isev chamodis tavis sašvalo nishmelze. Vam ravlut sam otkze. Minimum. Minimum. Ar, ez vitejli, ez ari čeki. Kuma, zogi kvala kvarak, etepski de čeksim, to vik laparak irgo, cesit, ez orgeru na gam ravlut. Akarari bitumi, akarari skorporati uli, akarari sa iskselevi, romozic uvam ravira. Isin, ankane misu gadijan ubralo. Festivalis garda, elas darcmune bulivar, ahsovs. Ეს რას ნიშნავს, ხო? ეს ნიშნავს დამატებით სამუშაო ადგილებს, ეს ნიშნავს დამატებით გადასახადებს ქვეყნის ბიუჯეტში, ეს ნიშნავს დამატებით შემოსავალს ადგილობრივ ეკონომიკაში, ხო? რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანია და სულ ამაზე საუბრობს, ხო? ჩვენი საზოგადოება, რომ რეგიონში ადგილობრივი ეკონომიკა, დათვირთულობა, სასტუმროების, კვების ობიექტების, ტრანსპორტის, არ ვიცი მე, მაღაზიების, საპარიკმახეროების, ალო, აფთიაქების, რისიც გინდა, ხო, ყველაფერი. Anu, ძალიან ბევრი ბიზნეს სფერო არის ამ სფეროსთან დაკავშირებული, პირდაპირ თუ ირიბად. Აღარ საუბრობ პირდაპირ ჩართული ვინც არის, ხო? Ტექნიკური უზრუნველყოფის კომპანიები, ლოჯისტიკური კომპანიები, სარეკლამო კომპანიები, ივენთ კომპანიები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ბოლო 10 წლეულის განმავლობაში ვიტყოდი ალბათ ძალიან თვალნათლივ ამ ყველაფერს დაემატა კიდევ ერთი კიდევ ორი კომპონენტი. Ერთი არის სოციალურ-პოლიტიკური, რომელიც გულისხმობს იმას, რომ დღევანდელ ტურბულენტურა ესეთ გარემოში, მსოფლიოში, სამყაროში, ის ფილოსოფია, ის მსოფხედველობა, რომელზეც დაფუძნებული არის ჯაზი, ხო? Თანასწორობა, რელიგიური, ეთნიკური, სოციალური, ყველანაირი, ასე ვთქვათ, განსხვავების და მიუხედავად. Თავისუფლება, აბსოლუტურ ინდივიდუალურ თავისუფლებაზე და შემოქმედებაზე დაფუძნებული მაინც დიალოგი და არა მონოლოგი. Ადამიანების ერთად ყოფნა, ადამიანების გაერთიანება. Მე არ დამავიწყდება შარშან თბილისის ჯაზ ფესტივალის შემდეგ ქალბატონ მიკაელ დეგნანის სიტყვები, მან თქვა, რომ ეს არ არის და არა ერთი ერთზე, კიდევ კარგი, ასე ვთქვათ, საზოგადოება, ხო, საჯარო თქვა, რომ ეს მარსალის კონცერტის შემდეგ, რომ ეს არ არის უბრალოდ ფანტასტიური კულტურული, ასე ვთქვათ, ღონისძიება, ეს არის სოციალურ-პოლიტიკური მანიფესტი, რომელიც არის უმნიშვნელოვანესი და რომელიც ასე ჭირდება დღეს ჩვენ საზოგადოებას და იგულისხმა არა მხოლოდ ჩვენი, ასე ვთქვათ, ქართული საზოგადოება, არამედ საზოგადოება. Ხო, ზოგადად საზოგადოება და ერთი კიდევ, გიორგი,
Bodeșir Gamigzel, pasuhi magnotele, carkișeki, tvaiho, sari, sagan manatlebo component. Sazogado e brevi, ganat leba, e sari spirda peris rasem sahureba, jazz festivali, ho, misi, misia, da, amosanara, rischela smuaconos, hoela perira, sazarudgens, mahurebo smenel, e sari spiruel rikši. Isev da isev, sazogado e bišemecne, bisparglu, bisgapartoeba, ragaci sahali stardgene, ahali informații, smico deba, i-am girebule bebzera, se saubro. Am ghirebule pe bizgazia reba, da, șemdec, da, is, concretului colaborația tu, concretului gulismop adgilobriv, da, ceamosul stum repșoris, adgilobriv artisteps, da, ceamosul stum repșoris, is, cartueli artistebi, romlebiți, nahes moițones, festivale bzeda, scot Europa și tu, America și Cernobil, festivale bzega modiana, mi smere, ho, e scoala periaris, isculi lirați. Festivalul ძალიან კონკრეტულად მოაქ ქვეყნისთვისაც მთლიანობაში და ინდივიდუალური კონკრეტული ადამიანების მაჩორის ეკონომიკაზე და ფინანსებზე ჩართულობაზე ის თემ პრომოუშენის ამბავს ეხა კიდე ის ალბატროსი კი არა რომელი ბიგმენი მარტონ უნდა გახსენდება ეს ჭავჭავაძეზე რო ეულათი და ეს მოკლეს ვიტყვი ეს მარუნ 5-ის კონცერტზე ხარ ამ ფესტივალებმა ჯაზ ფესტივალ წარმოშეს უკვე ისე ბათუმში წახვედი მარუნ 5 რა ხარ იმიტომ რატო ის იმიტომ პრობლემა არ არის პირიქით რატო ვიცით მართლა მასშტაბიდან ადვილად ითვლება იმიტომ რაღაც სეზონზე ხალ სეზონური ქალაქი იყო მაინც რა ეს ბათუმი რა რაღაც აი დანარჩენ მარტო თვენახევარი რომელიც ჩვენ გადმოვიტანეთ აგვისტოდან ივლისის და საცაში რო სეზონი გაგრძელი. იმიტომ ეს თელი ხალხი თან ჩვენი ჯაზ ფესტივალი ისეთი პროგრამით არის აწყობილი, იქ ოჯახებით მოდიან. შობელსაც მოწონს, შვილსაც, შვილიშვილსაც, ბაბუასაც. ესე მოდიან ერთი და ორი პატარა ბავშვი არა, მოდიან თელი ოჯახებით და ამიტომ სხვადასხვა გემოვნების მუსიკაც მოდის, უ ყველას რაღაცა მოეწონოს და ესეთ უფრო დიდი თანხები შედის სასტუმროებში. ყველაზე დიდი პრობლემა ბათუმს კონდა დიდ 4 და 5 ვარსკვლავიან სასტუმროებს დატვირთვა და ზუსტად ჯაზ ფესტივალზე ისვენელი მოდის ზუსტად ეს სასტუმროები ჩდება მაგრამ ისე გაიზარდა ჩვენი გაურიეთ უკვე აი ბათუმის ბლექსი ჯაზ ფესტივალი უფრო როგორც მონტრო უფრო ბრენდია და მარტო სუფთა ჯაზი არ შედის როგორც აი თქვა თბილისის ჯაზ ფესტივალზე კლასიკური გაგებით იქ ფანკიც არის ჰიპ-ჰოპი შემოდის თქვა იქ ყოფილა რობერტ პლანტი როკის ლეგენდა როგორც რა ვიცი რობერტ პლანტია და ამიტომ გაიზარდა თქვა დღეში 10000 კაცი ესწრებოდა ამ დღეში წარმოიდგინეთ ეს 10000 არის მინიმუმ 5000 ნომერი სასტუმროს ეხა ყველა ამდენი ნომერი ხო არ არის სუ ხუთ ვარსკვლავიან სასტუმროში ამიტომ რაც კი გასაქირებელია ისიც ივსებოდა და მარუნ 5 იმიტომ ვახსენე რომ ეს გავაკეთეთ სადღაც მაისის ბოლოს ეს კონცერტი ინის და მარტო რაც მე ვიცი პირადად ერთმა მაღაზიამ ივაჭრა საწვიმრები გაყიდა 200000 ლარი საწვიმარი გაყიდა ბათუმში ბულვარში ერთ-ერთ პატარა მაღაზიას რომელიც თქვა რაღაცა 5 ლარიდან 70000 ეგ ჩვევია პირველი საათისთვის შუადღის პირველი საათისთვის ვინ დარწმუნებული ვარ ყველა სახსოვს ეს ამბავი ვინც იყო იმ დროს ბათუმში არათუ საჭმელს ყავას ვერ დალევდი იმიტომ რომ თავდებოდა ძალიან მაგარი ფაქტი ანუ წარმოიდგინე რამდენი ფული შევიდა ძალიან მაგარი ფაქტი მახსენდება ბოლო საჭმელო გათავდა მაგდონალდმა თბილისიდან ჩარტერით ჰამბურგერები გამოაგზავნა 3 კილომეტრიან რიგით იმიტომ რომ და არა მხოლოდ ბათუმში მე მაგრამ პერევალზე ვარჯალი და მთელია ეს ტოჩკები იქაც საჭმელი იქაც დაიცა მერე ის მოასრო შეჭამა მის მერე მივიწყდა ეგ არის კაი იმიტომ ეს ნაკადი ხომ მოდის მანქანებით უმეტესობა ეს მერე თელი ეს ჯაჭვი თელი ტრასა თელი ეს რეგიონი სულ მუშაობს იმერეთიდან აჭარამდე მუშაობს მიშამ რაც მოყვა პერიოდი პლუს 2 დღე გამოდის მინიმუმ 10 დღიანი პერიოდი ხო 10-12 იმიტომ რომ ჯაზ ფესტივალზე თუ ლაპარაკობთ კვირიანია სადღაც ამიტომ აი ხა მაგალითად წელს 3-4 დღეანია როცა პანდემიის გამო ჩვენ ცოტა დავაპატარავთ იმიტომ რომ ეს პანდემიამდე პერიოდი არ არის პერიოდი 10 დღეანი გამოდის რა ფისკალურად თუ ვიღებთ და თან დავეყოდენი DRSG-ის თემას მე და შენ ავჟელი გვაქვს ამაზე ხა ეთერში ვსაუბრობ ეს არის სადღაც 10 დღეანი აქტიური ეკონომიკური პერიოდი თან სეზონს მიღმა როცა სტარტავ რაღაცას და ტოვებ ამ ადამიანს საკმაოდ ფასეულ გადამხდელს. დავამატებ იმას, მთელი კლუბები,
Adresa cu ara. Teli clube bida, sasturu bida, manam de igeden, cuentan, jazz festivalis, tari grebs, ro ikidan moi mat, ebinat pasebi. Da, ikidan daet scot sezoni. Clubis. Da, cafe eb sezoni daet scot. Sezoni daet scot, iulis da sa trecii da. Concertis mere, ati atasi cati. Coi jam session de tuca cuentan, ete uda, hut asi cati, maximum. Da, nar ce nimi midis. Da, amis garda, cartueli artiste bim, to sad romidian, clubepsi. Icona da, hut esu cati musica, ho. Amit Am ies clubul pentru că cartul artistem schiera obținem. Da, își simt sucul erti cu ira mușe obin. Da, este de jachui, ala cu ala mușe obs. Își simt mocoit. Raza ce am condus sau barirom. Realura da man a ala ze magala nazgaure badi. Când am telebi moizi da sezonze. Anu es arari sau bari. Pentru că cuarse bost turism și ragața. Când am telebi gradatia. Ara amitumete sa cartoși es. Ce am ocalit, da, vicit, da, hlobit, turistii, așa, lor, am desharjas. Ceas festivalis, bahureble, vidim, smenele, bi, ramdeni, mena, vicit, sotam, avat, gara. E zogada te gri, apte s-o pliușit, s-a nu, zgaus, conizieba, zec, absolut, mahurebeli, tuleba, uprokar, gadam, htel, mahurebeli, romeli, stavis, siam, ne bistvis, da, ușat, ai am hella, harci, hreps, rahas, trip și midis, rahas, festival, sestreba, ta, vidim, bolonde. Da, în festivalul de dastre bisez, ariclebs, arăpăs, coi, restaurantii, carg restaurantii, vidis, cargatăți cu eba, suaus, colla imsi amune băsii, ariclebs, arăt să am festivalul mă colba. Scoașor, smarom fai virat gan vaccinat, da, este perioada de zapchuli, ec marom fai vizgar de practicul, teli zapchuli zganul obaș, dalian este să intereso intensivuri programa ei cu acărașii, scoada scoagoni zdeie bebis, dalian patarat dat scăpulit, marom fai vid, se gîți dalian maștaburi, dam Hai, unde am avut strot, promelim, că e tungi de Schengen, dar aveți tot kegmebi, este promotion is sales, dar și am de period. Nu, prima de ce? Ars, min dinare. Rogor cicna, pandemiul periodi, ars ne era ca uiare, să am tot de sar, didi problema, ara martu sa cartuluș. Te o pliuș de esperu, zare, da, zare, da, am ito. Să se ocolă pe da, gmet, zapulis periodi, aha, mai sunt pandemii periodi, Zamtarși, am tot gândit cu tot, Tbilisi festival, Iseu, Iseu, Iulișii, do, Agaz Riaci, Scoiș, Kakete, Bis, Sașoale, Bas, Copilii, Hops. Am așa bași, o la regulație, Moi, Snada, Sheraton, Grand Metehi, Palasic, Nemat, Els, Mas Minzeli, Festivalis, Sadat, Aminze, da, Hatsanget, Cataclism, Zagaru, Knebit, Damu, Kide, Bulita, Sara, Ciole, Lina, Pigamu, Vita, Festivalis, Dama, Gare, Velo, Debit. Suspana, Ira, Dikri, Mas Minzeli. Tid, Vascula, Vepsic, Dalian, activuri sirce, Gamu, Guida, Kneba, Didi, Scena, Kneba, Cire, Scena, Kneba, Ukraine, Studente, Kneba, Gamu, Pena, Cinema, Darbazi, Jam Session, Kneba, Mere, Concertis, Mere, Kneba, Gamu, Pena, SV, Poto, Gamu, Pena, filmis prezentația de Kneba, ide unicaluri discebis, vinilebis, zueli da ahali gamoșeba, colecționerebi, gamopenenda, tangak idee. Zueli, n-am tu. Zueli, sa ahal sat, sta, unicalur sat, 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 Artuliani parkingia, climat controlia, da, cu alta peri magali doar, chiarischiania, da, amitom lagat siamone bismeti, garantire bulia cu alta. Nu tot. Da, amisa, ide da vom atep de radgan gegmebze saubrut, cu un saubrut pilis festival zirat, cum unda, saubrut Black Season, magram argu ich sene bia, jazzen wine, kaheti, ce dare bit. Ahal gazr da. Festivali. Ho, magram nu. Atunci ucoe tradițiul, ucoe
ყოველწლიური ფესტივალი, აბსოლუტურად განსხვავებული ფორმატი ამორისგან, თბილისისგან და ბათუმისგან, ძალიან თავისუფალი, ძალიან დემოკრატიული. ეს არ არის ჩვენი მოფიქრებული Jazz and Wine და მერე მოყვება, ასე ვთქვათ, ლოკაცია ხოლმე დასახელებაში ამ ღონისძიებას, არის მსოფლიო ბრენდი, ბუნებრივია და გასაგებია Jazz and Wine, რადგან ქვია, რომ ტარდება ისეთ ადგილას და ისეთ, ასე ვთქვათ, ლოკაციებზე, რომელიც ცნობილი არის ვინოსთან ასოცირება, ხო, ბორდო იქნება თუ კალიფორნია. 50 წელია. ხო. რატომ ახსენე? Ну, იმის გარდა რომ მართლაც ძალიან საინტერესო ღონისძიება არის, ზუსტად კიდევ ერთხელ აჯდება, აი რადგან ისევ და ისევ ბიზნეს გადაცემაში ვართ, აი სწორედ ჩვენი ეკონომიკური პრიორიტეტებს, აი ზუსტად პასუხობს, ეს არის ისევ შიდა და გარე ტურიზმის ნაკადების, ტურისტული ნაკადების გააქტიურება, ისევ და ისევ რეგიონში ადგილობრივ ეკონომიკაში დამატებით სამუშაო ადგილები, დამატებით შემოსავლები, ამ რეგიონის პრომოტირება, ამ ვარსკვლავების, ვინც იქ ჩადიან მეშვეობით და საშუალებით მთელ მსოფლიოში, ჩვენი მეღვინეების, ისეთ ბუტიკური პატარა მეღვინეები გამოდიან იქ და ნუ ამაში თანხას არიხდიან, ეს ასე ვთქვათ ჩვენი ასეთი ჟესტია შეიძლება ითქვას, და ძალიან დიდი ენთუზიაზმი და იქვე ხდება ქართველებთან თუ უცხოელებთან რაღაც დაკავშირება, გაფორმება ლამის იმისი როგორ შეკვეთების და ნუ მთელი ამბავი როგორც მინიმუმ თავის ცნობადობას ძალიან ზრდიან. Ძალიან განვითარდა, ძალიან აიტასა ხალხმა, ძალიან პოპულარული გახდა ეს ღონისძიება, ეს ფესტივალი და ვფიქრობ, რომ წელს და მომდევნო წლებში მის კიდევ უფრო მეტად განვითარებაზე ვიზრუნებთ სხვადასხვა მიმართულებებით. Ძალიან დიდი იმედი მაქვს ჩვენი ტურიზმის სააგენტოს დახმარების, ჟურნალისტების, რომლებიც სპეციალიზირებულად ღვინოზე წერენ მათი ჩამოყვანა, სომელიეების და გამოუდენის ჩამოტანა და ასე შემდეგ. Jazz ფესტივალი არის პირველი, რომელიც დაარსდა 78 წელს თბილისში და გვაქვს აღმოსავლეთ საქართველოს შემოდგომა და ზაფხულში დასავლეთ საქართველოს, და ეს მოიცვა. ზამთარი დაგვრჩა, ხო? ზამთარი დაგვრჩა რაღაც სპეციალური ფიქრები. სათხილამურო ლოკაცია. Winter Jazz, ესე. Winter ქვია? Winter Jazz, ესე. ფერენდო. აი, ეგეც ბიზნეს გადაცემაში დავიწყოთ, იქნებ რაღაცა უკეთესად ამოიქოქოს. თანაც ისე იდეაში გვაქვს, ნენა, თუ ნელ-ნელა ინფრასტრუქტურა ისე წავა, რომ იქაც შესაძლებელი გახდება. მადლობა მეგობრებო და წარმატებები System Promotions, წარმატებები თქვენ, მიხეილ გიორგაძე, კახა კანდელაკი, გიორგი კერესელიძე, System Promotions-ის დამფუძნებლები და მართველი პარტნიორები სტუმრობდნენ პირდაპირ ეთერში. მადლობა მათ მოგზანებისთვის, მეტი წარმატებები, მეტი ღონისძიებები და მუსიკა საქართველოსაც თავარია ხარისხი, რომელიც ყოველთვის თამდევი იყო, ყოველთვის თამდევი იყო თქვენი საქმიანობისა. დიდი მადლობა. მადლობა. ჩვენ შემდეგი გმირის ინტერესის ობიექტი, სხვა შორის არაერთხელ გამხდარა, მათ შორის System Promotions-ის ფესტივალებიც და საერთოდ ნებისმიერი საინტერესო და საქართველოსთვის მნიშვნელოვანი ღონისძიება. პროფესიონალის დღევანდელი გმირი ის ნამდვილი პროფესიონალი ფოტოხელოვანია. მისი პროფესიონალიზმი აღიარებულია ქვეყნის საჯარო და ბიზნეს საზოგადოების მიერაც. ფოტოხელოვნების ამ დარგს მუდმივად განახლებადი ენთუზიაზმითა და იდეებით უწყობს ფეხს. წლების წინ 15 წლის ასაკში ფოტოგრაფიაში შეაბიჯა და პირველი კამერის, როგორც ახალი ტექნოლოგიური მიგნების მიმართ ინტერესმა საყვარელი საქმიანობას აპოვნინა. ლელი ბლაგანრავოვას ამ სახელის და გვარის გაგონებაზე პირველი კადრები მაინც 2008 წლის რუსეთ საქართველოს ომი ახსენდებათ, რადგან მხოლოდ ლელი იყო ის ერთადერთი ქალი, რომელიც აღმოჩნდა მაშინ და გაბედა და რუსული ჭურვების ქვეშ საკუთარი პროფესიითა და პროფესიონალიზმით ასახა ის რეალობა, რაც მაშინ პირდაპირ გორში ხდებოდა. შემდეგ იყო ბევრი ფოტო, რომელიც ასევე მოექცა საქართველოს და მსოფლიოს ყურადღების ცენტრში. დღევანდელი პროფესიონალის რუბრიკის გმირი ლელი ბლაგანარავა და სწორედ ის მინდა გაგაცნოთ აწ უკვე BMG-ს პროფესიონალის სტატუსით ჩვენს რუბრიკაში. ლელი ბლაგონრავოვა, ფოტოგრაფი.
კი, ფოტოგრაფი ვარ, თავიდან ბოლომდე, ყველაფერს რასაც ვაკეთებ, რაღაცნაირად დაკავშირებული ამ საქმესთან. ოღონდ ესე მოსაწყენად არ ჟღერს, როგორც შეიძლება ჩანდეს. პირიქით, ძალიან მრავალფეროვანია ფოტოგრაფია და უამრავი ჟანრი აქვს და მიმართულება. Მუდმივ ციკლში ვარ, ესე რა თქვა, რაღაცა სიახლის და განვითარების. Და ეს პროფესია იძლევა ამ საშუალებას, როგორც შემოქმედებითად, ასევე ბიზნესის თვალსაზრისითაც. Tu ძალიან გიყვარს ეს საქმე და აკეთებ, იცხოვრებ ამ პროფესიით. Დაგროვილი პრაქტიკისა თუ ასაკის როგორც არის, მგონი არასდროს არ ვიღლები. Ეს რაღაცა ჩემი ხასიათის ერთ-ერთი თვისება, იმიტომ რომ თუ საინტერესოა ჩემთვის, თვითონ წავალ და წყალშიც ჩავალ და დავსულდები და ამ ყველაფერს შემძლე გავაკეთო, მინდორში დავიძინო. Თავარი არის რომ ეს რაღაც ახალი კადრის ძიება იმდენად დიდ ადრენალინს მაძლევს, ეს რაღაცა მოლოდინი რა შეიძლება იყოს, რამაზე ფიქრი და მე რო ჩადიხარ და ეს ადგილი რომ გაძლევს თავის განწყობას, ამბავს, ძალიან მაგარია. დღეს ვარ ძალიან ბევრ პროექტში ჩართული. Ჯერ დავიწყე იმითი, რომ გადავწყვიტე გავდავწერო წიგნი. Პირველი ამბობ, ოღონდ ესეთი წიგნი არა, ფოტოებით იქნება თავისთავად. Ცხოვრებისეული გამოცდილებას დამეგონა ამ მიმართულებით. Ძალიან ბევრი შეცდომები მქონდა, მე გავიზარდე, გადავიზარდე, ვერაზე დავმშვიდდი და აი ეს არის წიგნის პროექტიდან ერთ-ერთი, რომელსაც ვაკეთებ, ეს ერთი. Მეორე არის ვაკეთებ სულ მინდო და გამეკეთებინა სტუდენტებთან ერთად პროექტი. ანუ მარტო მე კი არ გამეკეთებინა, მან თავს ერთად გამოკეთებინა და პირველად მაქვს ეს გამოცდილება და მივდივართ აჭარაში ექსპედიციაში, იქ გადავიღებთ და რაღაცნაირად ერთად ვიქნებით ჩართული ამ პროექტში. ჩართული ვარ, ძალიან კარგ საინტერესო პროექტს ვაკეთებ, ასევე ქართული კომპანია კებზარი ქვია, რომელიც აკეთებენ სამკაულს. ძირითადად ძიებაში ვარ. Ძირითადად ხშირად მუშაობ, ძალიან მიწევს მუშაობა ქალთა უფლებების დაცვის მიმართულებით. Am gândit iar o să-mi tot iar arim ca o ce-mi va lirum ca liu arme tuiton. Ce-mi zic, mă comentă să se recuți pirau nebaze, sârdis, sol, pisol, gamă, stile, bas, cu scazi iar eba. Plus, nu, la ce te bace, sârdi, la home, acție, bzeț, sol, concert, bzeț, varic s-a dat sârdi, ori halhi, mind o home, se-ți aude, că am mers care și mă gram, ar gamelis. Fotoaparate mai sunt tandem cu albă, dar ar uite așa ele. Atunci, tot ce cu o fotografie vivart, viza telefonia, când se ce da pixiro, am să cu tavare de aras ca dau, ca ta și nasira, ca ta da ieri, am zis ce tocmai vreau să văd, pentru că sunt bama sa da, cu ce nume ipovno, ce nici camera, camera mi ipovno, ce nume. Ანუ შენ უნდა იპოვნოს კამერა, რომელიც შენი, ასე ვთქვათ, ხელის ნაწილი ხდება და მასთან ხარ კომფორტულად. ათას ცხრაას ოთხმოცდათექვსმეტი წელი იყო და ჩემი პირველი რეპორტაჟი დაიბეჭდა, მაშინ იყო ესეთი გაზეთი, ყოველკვირეული გაზეთი იყო შვიდი დღე, სამხედრო თემატიკით იყო გადაღებული და დაბეჭდილი იყო პირველივე, ესე რა თქვათ, გვერდზე და ესე იდუეთი კვირას გადათე, რომ დავდიოდი, სულ მეკონა რომ ყველა მიცის რომ ჩემი გადაღებულია და ეწერა იქ ჩემს ახალ დაკვარის თავისთავად და ფოტოგრაფმა თქვა და წავიკითხა ამაზე და თქვა რომ უცხოებაშიო სამი კადრი გქვს გადაღებული ასეთიო, ჩათვალე რომ როგორი ფოტოგრაფიული ცხოვრება და გიცხოვრია უკვეო და მე დავფიქრე და ძალიან ამბიციურად თქვა რა გამომდის თქვა, მაგრამ ასე ზოგადად ესე მოხდა რომ აქვს ესეთი რამდენიმე ფოტო აქედან 2.53-ზე ხათო და კიდე ველოდები რომ იქნებ კიდე უფრო მაგარი მესამე კადრი მქანდეს. პირველი ესეთი გახმაურებული ესე ხარ უმეტესად გვახსოვს, ეს არის გორის ომში გადავიღე ფოტოები, ანუ გორის ომში ვიყავ ერთი გოგო ფოტოგრაფი, რომელიც წავედი. მეორე ყველაზე ცნობილი ფოტო ესე, ალბათ ხალხი რო აიტაცებს მაგას გულისხმობ, ეს არის გიორგი მარგველაშვილის და მაშინ იყო მეოთხე პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი და პირველი ლედის ფოტო საფრანგეთში გადაღებული ორსოს მუზეუმში დინახატის ფონზე, გამოწერილი იყო ხელს ბოლო ვიზიტი იყო ამ რანგში მათი და რაღაცნაირად ხალხმა აიტაცა ისე რომ
Nu te cargit că tu răcăți bine, ma cădă gheboli zâzând. S-a dat zâni magari. Ana, așa te show cu arda. Xoxes pot o jali. Ana, at am tot ce orze dau pixel de vedea. Mesames mai încerc că de vedea. Ეს ბევრს ვისაუბრებთ საქართველოს მოქმედ ერთ-ერთ ყველაზე აქტიურ ინდუსტრიაზე. Ეს არის ავტომობილების ინდუსტრია, მათი ყიდვა, გაყიდვა, გადაყიდვა. Რა პოზიციები აქვს ბოლო წლებში საქართველოს ამ მიმართულებით მსოფლიოში? Ძალიან საინტერესო ინტერვიუ გელით კონცეფტის ფარგლებში, ჩემთვისაც გულწრფელად მოულოდნელი იყო ის სიახლეები და დინამიკა, რომლითაც ეს ინდუსტრია ვითარდება, ისევე როგორც მოულოდნელი იყო საქართველოს პოზიციები მსოფლიოში ამ მიმართულებით. გიორგი სურგულაძე და გიორგი დარჩიაშვილი. Gheorghe Surgulaze, Kavkasiis Autoimportis direktoria, kompania romelic am industriis qvelaze gamustili da mashtaburi motamashia. Gheorghe Surgulaze ki am kompaniis generaluri direktori gakhlavt. Rats shekheba Gheorghe Darchiashvilis, IGTBC-is korporativuli da sainvestitsio sabanko biznesis direktoris moadgilia, mas umetesoba tkventagani itsnobt da soret mastan ertat moakherxe Gheorghe Surgulazis da intervyueba. Tsin zalyan saintereso intervyu gelit. Ramdeni iskvak kome da chto gadmovedi tsalp. Gheorghe tsar ari jer. Pina natel natel modi. 3 tve tsar ari ra. Arkhit gavoketa tsalp. Biznese da ekonomikaze. Anu is rats gadis. Is ari subta retranslatsia ai akrom kondes ekhla televizia da akedan nu mikondes imis signal. Kontenti qualaferi keteba ak rustavolze gapitskinebuli. Business studia, o să dau sati animal, o să-mi dau sati animal, o să-mi dau sati animal. Să agentul Didio, era asociat la sormozdat informația unde că te va greși. Asta tot magdeni. Cartul de engleză. Cai, tot ambele. Ok. Otra sormozdat te-a greșit. Ai zis, ai zis, magari nișa, mai poate, ți-am să interesezi. Ara, să interesezi. Acum unde ai, hai, egari. Este un om zdrav, evelia. Ai, e bună, mă stimuli, evelia. Ne, mi-o tipure, evelia. Ne, mi-o tipure, evelia. Ne, mi-o tipure, evelia. Anu, esro, igeps, ro, igravața, gaketa, arvici, Gheorghe, Kazaheti, Daibruna, Ucraina, Gaih, estu ar, titonama, narmo, ipova. Ce am o șerba, astu, ca se gamba, uite, is recaus, interes teba, axeneps, redactoria, uime, imis, ramde nihani, armo, gikit, hia, da, uime, da, șerba, ahmo, ce te savața, hual, aptosis, carhana, it neba. Da, zogata da, cu ei nici forța de visi, da, economicii sunt mai mari, belia, da, serios. Da, pozitiv, iar ei s-a interesat, ahal, mi-a dat să vii, dat să mă înscrieți, mi-a dat media și vera să te vii, argaz, argaz, clas, vera să te vii, sunt zis, sunt zis, clas. Imi asta ce nu a cătut. Tradiția lui Atuit Cătume, media și în rogur țesi istoria. Istorie, trogur da, aici, o să mă oferi. Așa, tu ai și eu cu Kavkasiis Autoimportan. Ძალიან საინტერესო, მე მაშინ იმდენი წლის არის უკვე Kavkasiis Autoimporti, რომ ჯერ მაშინ არ მუშაობდი, საბანკო სფეროში არ ვიყავდი. Და იმიტომაც ვიკითხე. კომპანიის ისტორია იწყება 2004 წლიდან, ხო, ჩვენი თანამშრომლობა დაიწყო, პარტნიორობა დაიწყო 2005 წელს. ამ ძალიან საამაყოა ერთი ფაქტი, რომ ამ წლების განმავლობაში პრაქტიკულად TBC და Kavkasiis Autoimporti ერთად ვითარდებოდნენ და ბევრი საინტერესო წელი და განვითარების ეტაპი ერთად გაიარეს და ძალიან საამაყოა ეს ფაქტი. Ძალიან საინტერესოა ჩვენი დაკვირვებით ამ კომპანიის განვითარების ეს ეტაპი, როდესაც 2017 წლიდან კომპანია მეტი აქცენტი გააკეთა უკვე საცალო მიმართულებაზე და ქვეყნის გარეთ განვითარებაზე. ეს ხო ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი milestone-ი. კომპანია 2017 წელს შევიდა უკრაინის ბაზარზე ძალიან წარმატებით, აგრეთვე 2021 წელს კომპანია შევიდა ისეთ საინტერესო ახალ კონტინენტზე, რეალურად აფრიკაში, ნიგერიის ბაზარზე და აგრეთვე 22 წლიდან ემირატებში ვითარდება კომპანია. რეალურად ასეთმა სტრატეგიულმა განვითარებამ, რა თქმა უნდა, ციფრებში წაისახა ეს ყველაფერი და კომპანიის ბრუნვამ 2021 წელს უკვე 1 მილიარდ ლარს მიაღწია, რაც ნიგერია როგორ გამომჩა?
Udidele ambovia. Șașandel. Ki, șașandel, erti celizadia, uke, rats, aktivurat, uke, kopisit. Ასე თქვა წარმოდგენილები ვართ ჩვენი აქედან გადავსხით დესანტი ნიგერიაში და პრინციპში უკვე საკმაოდ დაიწყო ბრუნვებიც უკვე გვაქვს და მიდის წინ მიდის რა რთული ბაზარია ძალიან სეგმენტია იქა გიორგი რეალურად ამ წუთისთვის აღებული ეს არის იქაური ასე თქვა დილერები რომლებიც ასე თქვა შეყავთ ეს მანქანები მე იქ შიდა ბაზარზე ნიგერია უზარმაზარი ბაზარია და მეზობელ ქვეყნებშიც იქიდან გადის კი Și n-am xelat. Să intrăm ramoștăuzea sau pare albat dar mulțineli. Ha, nu zălian didiă, magram zălian ftuli. Da. Ei, răgamut să obțin șeile băvi sau brut. Compania este unde căușirebit. Georgis șesauli din gama dinare bitoi. Mai întâi se expansia. Ori atașcudi metal strătii co. Tu ai gardam tehi, gasla brandit, servise bit, sodnit, tehnologie bit, sacartulodan. Da, mi-au restruit, am xela gamut sau ebi mietro, ma chori certe tun tavar bazarze, uke ets levandeli am bavi ratus da ot teberos da itro. Ma namde pandemia romamat spida pir aseve dar tam. Nu, ai verbit cu it. Pandemia am pirikit, sheile va itro, sa lagas perioci, sheile va dade bita ta simok me da am business sezoga da tu bazarze. Anu, iko pauza da mere egreve. A pauza sar copila. Pandemia se upro uaresi gamut sau ebi sina she da odekit. Chui nu pandemia speri teli pandemia speri იოჩი ასე თქვა პირიქით ბაზარი საკმაოდ კარგად მოერგო ამ თემას, იმიტომ რომ ასე თქვა ავტომობილები მithumetes მეორადი ავტომობილებზე მოთხოვნა გაიზარდა, ასე თქვა ხალხმა თან ფული ვეღარ დახარჯა ასე თქვა სასტუმროებში, ტურიზმში, ასე შემდეგ და პრაქტიკულად მანქანა ავტომობილების შეძენაზე გადაერთნენ. ეს დადებითი იყო. რაც უშპურო რთული გამოწვევა იყო, ეს იყო ასე თქვა მიწოდების ჯაჭვის კრიზისი, რომელიც ამერიკაში და სოფლიოში მთლიანად და ამერიკას საკმაოდ მაგრა დაარტყა. Am crizis mas sac ma ot gagustul am asa tcat gomare oba America sporta bi cuela mi marturle baze jer da saulet mi America si asa tcat clienat gaiche da sporta bi nu tit cos gamos torda echla gamos saulet sa na piroze da aese tiki taket maris es sac ma ot turle gamos ova iko tumsa gauzelit es industria si es arse boli probleme bi echla can sa cutre bi trat sa ozda ot hiteverlis ambeps moqa Ramdena tigznoba da ramdena dasakhulia. Saubroben aramkholod maraganatsilebis deficitze, aramet tsarmoebashi rghevaze, svadasva mimartulebebidan gamomdinare, brendebis gamosla ruset-belorusetdan. Ai es ditsurat chi isakheba tu ara. Ki, ratkma unda. Anu, rats mokhta, ase tvkat am agre am moulenebis shedegad, rusetis bazari praktikulat qela brendma, qela tsarmoebam, titkmis qela tsarmoebam datova. Akhali avtomobilebis. Shesabamisat motkhovna კატასტროფულად გაიზარდა მეორად ავტომობილებზე. Ნუ ჯერჯერობით შიდა ბაზარზე რაც არის ავტომობილები იზბრუნავს, თუმცა გარედან მიწოდებაც ძალიან ჭირდებათ. შესაბამისად ძალიან გააქტიურდა შუა აზიის ბაზარი, სომხეთის ბაზარი. სავარაუდოდ ას გაყავთ მანქანები და შემდგომ არ ვიცი ალბათ ერთიანი საბაჟო კავშირია და ასე თქვათ სავარაუდოდ იქ შედის. Და ნუ ამან ნუ დრამატულად გაზარდა ასე თქვათ მოთხოვნა საქართველოს ბაზარზე. Საქართველო ხო ჰაბია რეალურად ამ ბიზნესისთვის, ეს ინდუსტრია რეალურად საქართველოში ჩამოყალიბებული, რომელიც საკმაოდ დიდ შემოსავლებს ტოვებს ქვეყანაში. Ნუ ჩვენი დათვლებით თითქმის 9 მილიარდ დოლარამდე, ასე თქვა, წლიურად რჩება საქართველოს ბაზარზე. ეს არა მარტო თქვა იმ ავტოდილერების ასე თქვა ჯიბეში, არამედ ეს მთელი ინდუსტრიებია ჩართული, გადაზიდვები, ასე თქვა, აღდგენა ამ ავტომობილების, ეს რეალურად ნედლეულია, რომელიც ჩამოდის ეს ყველა ავტომობილების აუქციონებიდან იყიდება, ასე თქვა, ინსურანს აუქციონებზე. იქიდან ჩამოდის და ასე თქვა, ხდება ამ ეს მარაგებმა ნედლეულია, რომელიც ასე თქვა, აქ უნდა დასრულდეს, აღდგეს და შემდგომ გაიქნას. ველიუ აქ უნდა შეიქმნას. აქ უნდა შეიქმნას ეს თლიანად, ასე თქვა, ეს ველიუ, ნუ ჩვენი ეს მიახლოებითი დათვლებით, იმიტომ რომ რაღაც სეგმენტები ასე თქვა, ძალიან თქვა, გაბნეულია, მაგრამ სურათში ამ დინამიკას თვითონ ინდუსტრიაში აკვირდები. Მე მდერ ციფრებითაც გავამყარო, აი ბოლო პერიოდში აი ამ ომის მოვლენებმა სტატისტიკა კიდე უფრო შეცვალა, ესე იგი თლიან რეექსპორტში ავტომობილების რეექსპორტი აქამდე 5 წლის საშუალოს დავიღებ დაახლოებით 54% იყო და ბოლო პერიოდში ანუ ჯამური პროდუქციის რეექსპორტში ავტომობილების რეექსპორტი 50%-ამდე გაიზარდა, ანუ 44-დან გაიზარდა 50-ამდე. ეს იმას მიანიშნებს, რომ ანუ მოთხოვნა აქეთ კიდე უფრო გამძლავრდა და მე ეს გაედინება უკვე შეიძლება სომხეთში და მე შეიძლება სხვა ბაზრებზე გადის.
თუმცა ეს შეინიშნება, რომ ცალსახად უფრო ის არის მოძლიერებულია ეს ბაზარი. Რა შეეხება ზოგადად макро კუთხი დანახულ ამ ინდუსტრიას საინტერესო ფაქტი ის არის რომ ჩვენ როგორც გიორგი თქვა გარკვეულწილად ჰაბად ჩამოყალიბით ამ წლების განმავლობაში ეს რა თქმა უნდა გეოგრაფიული ფაქტორითაც არის გამოწვეული იმიტომ რომ ჩვენი პორტები საშუალებას გვაძლევს რომ აქ იყოს მოკლედ პირველადი შემოტანა აქ გაკეთდეს მერე ეს ასე ვთქვათ ღირებულება აქ შეიქმნას და მერე გავიდეს სხვა ქვეყნებში შესაბამისად ძალიან დიდ პოტენციალს ხედავთ ამ სექტორის კიდევ უფრო გაძლიერების, რაც რა თქმა უნდა მე ეკონომიკას ეხმარება და ეს გარკვეულწილად ეს დილერების ასე ვთქვათ სეგმენტი რაც არის შექმნილი ძალიან ბევრი ადამიანიც არის დასაქმებული ამ კუთხით და ეს ტენდენცია მითუ ყოველდღიურად და ყოველწლიურად მზარდი არის. სახელმწიფომაც საკმაოდ შეუწყო ხელი ამ მიმართულების განვითარებას. ახლა სოფლიოში მთლიან დედამიწაზე მთლიანად სულ 4-5 ჰაბია ესეთი. მეტი არ არის რა. ეს ჰაბები არის გავსი საქართველოს. გავსი საქართველოს. ეს არის ემირატები. საქართველო ეს არის კლაიპე და კოტკა ფინეთი და ლატვიის აი მაგ მიმართულებაზე რომელიც თავის დროზე რუსეთს ამარაგებდა ამ ავტომობილებით და ეს არის ლათინურ ამერიკაში გვატემალა ეს არის ჰაბები სულ მეტი ჰაბი არ არის რა რეალურად AMC-ის სიდიდის ჰაბები სტატისტიკურად ჩვენ თვითონ აი კოუპარტის ასე ვთქვათ ოფიციალური წარმომადგენლები ვართ რეგიონში მთლიანად და მათი მონაცემებით საქართველო მეორე ადგილზეა ემირატების შემდგომ ანუ არათუ რუკაზე ვართ სოფლიოში ვარ. სოფლიოში მეორე ადგილზე, ნუ რაღაცაში რომ მეორე ადგილზე ვარ, ეს უკვე მნიშვნელოვანია რა. და ეს ძალიან დიდი რიცხვი. გეოგრაფია ამ ჰაბის აქედან დაფარვის ამ 2022 წლისთვის. ეს არის ჩვენი რეგიონი, ეს არის სომხეთი, აზერბაიჯანი, ყაზახეთი, ყირგიზეთი, ტაჯიკეთი, რუსეთი. ნუ დიდი ქვეყნებია საბოლოო ჯამში, პრინციპში მოლდავეთი, უკრაინა. აი აქედან მიდის ყველა ეს ამ მიმართულებებზე იშლება ეს მანქანები მთლიანად ყოველდღიური რეექსპორტი აი მოლდავეთი ხო საკვირველი ახლა საქართველოსთან მოლდავეთში ავტომობილები ყოველდღე არის რეექსპორტი უკრაინაში ომის ხო ომია უკრაინაში ეხლაც ძლავრი რეექსპორტია უკრაინაში დღეს ბევრი მანქანა გაიყიდა უკრაინაში. ყოველთვიურად 5-6000 მანქანის რეალიზაცია ხდება მარტო კავკასიის ავტოიმპორტის მიერ. ხო, ნუ გეოგრაფია სწובה შოკის მომგვრელს ჩემ. უკრაინაზეც. კი ბატონო, აი მთელი ასე ვთქვათ, ნუ თქვენ რომ მიხვიდეთ მაგალითად რუსთავში მომსახურების სააგენტოში, ნუ შუა აზიელი მომხმარებლებით ასე ვთქვათ, ნუ სახეზე მიხვდებით, სავსეა, ნუ უბრალოდ რიგები დგას. ანუ ეს ინდუსტრია ასე ვთქვათ ნენლა ვითარდება და კიდე უფრო დიდი სიმაღლეს მიაღწევს. ის დასხლები რაც თქვენ გააკეთეთ, ეს არის დაახლოებით ქვეყნისთვის წელიწადში 9.5 მილიარდი დოლარის გენერაცია. პირდაპირ ქეშა ჩემოსული თანხა რომელიც ასე ვთქვათ რჩება ეს ხო? რჩება საქართველოში, საქართველოში რაც რჩება, ეს არის ყოველწლიური ასე ვთქვათ და ეს მზარდია. თორე ალბათ ბრუნვა მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, ეს არის მარჟა რომელიც რჩება ყველა ინდუსტრიას, ჩართულ ინდუსტრიაში, ეს არის ასე ვთქვათ სახელოსნოები, გადამზიდავი კომპანიები, აი ევაკუატორებს რო ეძახით, ასე ვთქვათ თვითონ დილერები, საფინანსო ორგანიზაციები, ცოტა ისეთი ჩემ მეგობრების დამცინიან კიდევაც, რა ცოტა ასკეტური დამოკიდებულება მაქვს, მაგრამ რაც გავერკვიე, როცა ამ ბიზნესს თვალყურს ვადევნებდი და შემიწორეთ თუ ცდებია. რეინკარნაციის უნარი აქვს რაღაც უცნაური. ანუ გავიგე უცბად ამბავი, რომ დაიხურა სომხეთი, იმის გამო, რომ შეიცვალა საბაჟო კანონმდებლობა და იქ რაღაცა ახალი ნორმატივი მიიღეს. იქ უცბად რაღაცა პრობლემა შეიქმნა საბაჟოზე აზერბაიჯანთან ან ყაზახეთთან მიმართებაში. მე არ მახსოვს ერთ თვეზე დიდხანს ის ეგრეთ წოდებული ბიზნეს საცობი დარჩენილიყო. აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით. კი, ეს არის ჰაბის ეფექტი. ნუ კი, რა თქმა უნდა, რეგიონში ხა ბევრი ქვეყანაა ჩართული, რომელიღაც ქვეყანა რაღაც კანონმდებლობას ყოველთვის ცვლის, მე ისე უბრუნდება უკან. იმიტომ რომ ავტომობილებია, მომარაგება ჭირდებათ. ყველა ქვეყანა გარშემო ვინც არის, ეს ყველა განვითარებადი ქვეყნებია და ყველას მეორადი ავტომობილები ჭირდება. ასე ვთქვათ და ნუ ვთქვათ რაღაც პერიოდით შეიძლება რომელიღაცა ქვეყანამ რაღაც შეზღუდვა დააწესოს, მაგრამ ამ დროს მე ვთქვათ ხეთმა და წესა შეზღუდვა ყაზახეთმა პირიქით გახსნა. ყაზახეთმა და წესა ამაგახსნა და სულ ეს ხანდახან არის პერიოდი, როცა ყველა გახსნილია. ეხლა მაგალითად ეს პერიოდია რა. დღეს გარდა საგარეო ექსპანსიისა რას დაალაგებდით თავარ გამოწვევად, რომელსაც ბიზნესის დამატებით განვითარებისთვის მოგცემ?
Ragața care cu ideu busa n-ragața. Se gadaci retweet, beuri gamuți oivis în așa de gevart. Se tot cu organii, compania, suilia, titmis, u care samas tanam stromlam de claus, se tot cu maștabim tlianat în regiun, cu el la se tot cu opisepsi, ucrainii dați rebuli, cu nigerii, tam tau rebuli, nu sacar zirita de head office, sacar teologia, acaris, titmis orasi, adamieni, da sacme buli, sacma ut magalana zgaurebadi, sacma ut argi, se tot cu IT sisteme. Biguac tânărgili, răz zâlian cu însop schel să se cot amchelat, tu irdbrunu izgadam ușoare băși, mi-dar oes, tu irdbrunu am un containere bis maștabit rogamu xato, tăs se cot es automobile, bine nu tweși, atas idan, atas xutas containerăm de, gadazidua cu însop, se cot răz săcamau didi maștabia, titon sazua u xazertan, da biri contracte bit, America și zgua copisi, titon x sasat obe meurne obe bit. Și am de gîn abijev Georgi rărit cu ne. Ce ni abijev? Abijev reba am regionaluri opisi. Naluri opisebis muzliere, bak, i gegmebi guacali, anehai emiratebi, emiratebi pirul adgilzi, aset cu atam automobile bis brunuit, emiratebi habia de ichidan im region și gaedine, aset cu at automobile, bit, don emirateb sarcir de bate automobile, bi ichidan gadis. Es faris, i pe ichid, ichidadis, ho, ibat on om, da, fida ichid, albat, ho, clean, ho, galfida ichid. Da, ich guac, aset cu at zali, an cargi gegmebi, u cu ceni halhi, u cu icarian, opisi, u cu setup, igac etebulia, da, i უკვე ვიწყებთ ასე თქვა ჩვენ სტანდარტული პრინციპები გვაქვს რომ შევდივართ ასე თქვა უკვე გეგმა ზომიერად ვიცით რაც უნდა გავაკეთოთ უკვე ეს აპრობირებული მეთოდიკაა და უკვე გვიადვილდება ამ ქვეყნებში შესვლა უბრალოდ აი დროის თემაა და ნუ მომავალში სხვა ბაზრებზეც გვინდა აუცილებლად გასვლა მათ ხო ალბათ თავი არის ბიზნეს მოდელი ხო ანუ ერთგან რო უკვე წარმატებული ბიზნეს მოდელი შექმნილი მე იმის გასვლა კოპირება თუ რაღაც მნიშვნელოვანი არა იმაში რო არის ალბათ თემატება ისაც გიორგი მძანა ნიგერია რთული ქვეყანაა სპეციფიური სპეციფიურია ადგილობრივი რაღაცებს უნდა მოერგო ადგილობრივს რა თქმა უნდა მაგრამ პრინციპი რაც გვაქვს ასე თქვა და რაც ჩვენი ასე თქვა ნიშანი ასე რაც ვიცი ზუსტად რა უნდა გავაკეთოთ ეს შეიძლება ყველგან ხელწერა კი ბატონო ხელწერა ყველგან ერთი და იგივეა და ასე თქვა საკმაოდ კარგი რაღაც ფუნდამენტური ის არის ასე თქვა საოპერაციო მოდელი რა რაც მე მგონია ლოჯისტიკა ყველაზე რთული დასალაგებელი არის თუ 10000 როავა უნდა ელოდები მანამდე დამიძახე 10000 მანქანაზე კი, ეს სომხეთის პერიოდი რო იყო ასე თქვა. გასნილი რო იყო. გასნილი იყო მაშინ 10000 მანქანაზე. ეს ყველაზე მაღალი პერიოდია. კი, კი, ეს პიკი იყო 10000 მანქანა პიკი. სამიერ ამის ბრუნვა. და ამის ლოჯისტიკა. ფოთის პორტმა უბრალოდ ვერ შეძლო განამუშავება, ვერ გადაატარა, ნუ იქ საკმაოდ სერიოზული ჯარიმები, დემურაჯები, ასე თქვა, ესეთი რაღაცები მოგვივიდა, მაგრამ ნუ მაინც შევძელით და მაინც ბოლო-ბოლო გავატარეთ. Მნიშვნელოვანი ფაქტორია კიდე საქართველოში ასე თქვა TBC ბანკთან აი მაგალითად ეს პროდუქტები რომ ფინანსური პროდუქტები რომელიც შექმნილი გვაქვს ეს ნუ ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი ბაზრისთვის აი ამას მინდა ორი სიტყვით აღხსნა ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა ნუ აი აწყობილი გვაქვს ფინანსური პროდუქტი მაგალითად დილერებისთვის დილერს ადრე თუ ასე თქვა თანხის 100% უნდა ჩაედო ერთ მანქანაში და ეს მანქანა ჩამოეყვანა გაეკეთებინა დალოდებოდა რეალიზაციას TBC ბანკთან შევძელით ამ პროდუქტის ასე თქვა გაკეთება, როცა 30% იხდის და გაიდვამდე ვაცდით, ასე ვთქვათ, დილერს თანხის დაბრუნებას. რეალურად და ხარჯი ჩასაბერავს და დანარჩენი უკვე სესხით. სესხით, რომ საკმაოდ, ასე ვთქვათ, იაფიანით და არა ისეთი რაღაც. TBC ბანკის როგორც შეეფერება ისეთი ახალი პროდუქტი გაქვთ მოფიქრებული. ეს პროდუქტი მე მგონია 10 წელია გვაქვს ერთობლივად შეოქმნით და ძალიან წარმატებით. ამით რეალურად ამ პროდუქტმა საშუალება მისცა ძალიან ბევრ დილერს, რომ ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, კომპანიის ბრუნვებიც გაიზარდა და მეორე მხრივ ეს ადამიანები დასაქმდნენ ამ სფეროში. გაუსამართლად კაპიტალი რეალურად წარმატებით ვახორციელებთ ამ პროექტს და პროდუქტს და მოკლედ ყოველწლიურად მზარდი არის და დეფოლტ რეიტი პრაქტიკულად 0.0 რაღაცა, ანუ პრაქტიკულად უდეფოლტო, ასე ვთქვათ, პროდუქტია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ვამაყობთ ამით ორივე. წარმატებები მეგობრებო და დიდი მადლობა. წარმატებები. დახლობით ერთი თვის წინ BMG-მ თავის საქმიან მაყურებელს რაჭაში პირველი ტაქსის გამოძახების სერვისის შესახებ ამცნო ინფორმაციას, რომელიც
Așa, taxunas ce s-a hepa, ca și gărda, zalean didigam, ma ureba, ma hoceni, ma ureba, visa, da, mi-am de urebis, un hridan, ce s-a mai misat, ma leve da igeg, ma vizitira, ce și romlis, eterti, mizanit, soret, taxunas, mesue urebis, tu entuis, uket, kacnova, iho. Maria Mizoria, da, nu ca Johadze, tom robne, rachas, ratica, cita, zestanerta, da, taxunas, eterti, dam puznabeli, zuka, natmeladzec, gaicnes. Ahalgazda, romomomats, tpilisis, hovoldri urobaze, tkoavari, Там шоблю урхареши. Ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი სერვისის ამოქმედება გადაწყვიტა. ზუკას და მის რაჭოლ მეგობრებს თუ პარტნიორებს რაჭის განვითარებასთან დაკავშირებით კიდევ არაერთი გეგმა აქვთ, რომელზეც ტაქსუნას დამფუძნებელმა BMG-სთან ისაუბრა. ნახოთ BMG-ს რეპორტაჟი რაჭიდან ტაქსუნაზე. Რაჭაში გადაადგილება თუ ავტომობილი არ ყავთ სერიოზული გამოწვევა. Ac transporte zogadat ishuetat dadis. BMG-s gadamgheb jgups rachashi erti dghit chamovasari. Datkma aseti iqo. Amrulaushi vikripebodit. Chveni sakmiani viziti saidanats unda daqebuliqo. Autostopi rachashi gadaadgilebis kargad natsadi metodia, magram autsilebelia igbali kkondet. Svonairad an sakme unda gadado an ramdenime kilometri ubralot pekhit gaiaro. Sakmes ver gadavdebdit. Amitom danishnulebis adgili shevtsvalit. Taxi că vizia chiar dus magram, cu cine am trecut și armădui odată taxe bine. Chiar ai sâți cobili servicii, arăgă. Mașină nu dă cadă. Eha numeri Max. Și cu tine taure, gata, să hai doată, baram de. Aba taure. Igbals mai în zaru galatia. Zaru mate bel ma autostop ma axali raciuli businessi ca gătșnă. Tic mă bise gătșlu vine de axali raciuli experimentiți ase de aici. Ia cam ajută taxi la business. გამარჯობათ. Როგორც ვიცით, ტაქსის სერვისი ამოქმედდა რაჭაში. ეს დაგვაყვალიანეს და მოხდით თქვენთან. ხადიშთან მოგვაკითხავთ? სად? ხადიშთან, ხადიშთან. კი. ჭრებალოდან არის დაახლოებით 5 კილომეტრი. დიახ. დაახლოებით რამდენ ხანში იქნებით? დაახლოებით 15 წუთამდე მაქსიმუმ. მადლობა, ძალიან დიდი გელოდებით მაშინ. სად მივდებით? მივდივართ ამბროლაურში. აჰა, კარგით. Mădlobă, gălă de bit. Kargit, kargit. Rămă gărie. N-a hot. Odată din dintr-o zardă cu ce rădia. Taxi sună danișul meu de sat, gălă mai leve Kiki, ce-am dat urecat? Zar magari ragat sa ambau ca uige, da? Uțile bla de hla, pe uri unde am ogulpat. Kita upirdi amatram autostopit, ჩამოვალთქო, მაგრამ ვერ ჩამოვედი. Მე ესეთი მაგარი ამბავი მითხრა მარიამ. შესაბამისად ჩვენი გეგმები სრულად შევცვალეთ. ცოტა ხანი ჩვენს ძღოლს დავემშვიდობეთ და გადავწყვეტეთ, რომ უფრო მეტი გავიგოთ ტაქსუნას შესახებ. რაჭაში ტაქსის სერვისი კი არსებობს, თუმცა ერთ-ერთი მთავარი პრობლემა გადაადგილების ტარიფებია, რომელიც არც თუ ისე იაფია. პირველი რაზეც ტაქსუნას იდეის ავტორებმა იფიქრეს, სწორედ ეს საკითხი იყო. ხადიშიდან ამბროლაურში, აქედან არის დაახლოებით 25 კილომეტრამდე. Ro dautvalot, anu es cheulebrivi asfaltis gza ari, ase vtkvat, aranair problema ar tsarmoishveba ase vtkvat gzaze. Qoveli kilometri ro avigot, anu 25 kilometrze gamodis ro 25 lari ase vtkvat da gamozakhebis sapasuri emateba 3 lari, anu jamshi gamodis 28 lari. Taksunas idea Zuka Natmeladzes ekutnis. Zukats imakhalgazdeb shorisa, romelis Tbilisis khmaurs mshobliur mkharashi gamoiktsa. Da asakma adgilubrivebi da regionshi transportes problemis gadechris sheichita. Chven akhedan ase vtkvat ra, anu sargebeli არ მიგვიღია რა, ანუ ძირთად ვართ იმაზე რომ ორიენტირებული რომ ხალხს მაქსიმალურად შევუსუბუქოთ აქ ცხოვრება. ეხლა ყავს 8 ადამიანი წინასწარ ასე ვთქვათ შეთანხმებული გრაფიკით საზღვრავთ ხოლმე ყველაფერს რა, ანუ ვთქვათ წინასწარ ერთი დღით ადრე, ორი დღით ადრე ვთქვათ ხოლმე შეიძლება გითხრას რომ აიცი რა არის ხოლმე არცალია სამწუხაროდ ვერ ვიმუშავებ თქვენთან.
და ნუ ამ დროს უბრალოდ ანუ წინასწარ ასე ვთქვათ მომზადებულები ვართ რომ თქვა დიახ ჩანაცვლება მოხდეს ან რაღაც გავსდეთ დიახ ერთი პრობლემის გადაჭრის მცდელობა სხვა შესაძლებლობებიც გააჩინა ტაქსუნამ რეგიონში ახალი სამუშაო ადგილები უკვე შექმნა როგორც ჩანს მხოლოდ ტაქსუნაზე გაჩერებას ნადმელაძეები არაპირებენ სოფლიოში ყველაზე სწრაფი რეჭველები ტურიზმის განვითარებაზეც ფიქრობენ ასე ვთქვათ გვინდა რომ გავაერთიანოთ ასე ვთქვათ კაფე და ამას აიმატოს თან ორი კოტეჯი ვასკო და გამა მისამართი არის ამბროლაურთან 2 კილომეტრში დაახლოებით ცენტრალურ ტრასასთან სოფელი კვაცხუთი ესე ქვია დიახ ანუ წავედით ახლა კვაცხუთში მაშინ წავედით კვაცხუთში კი ბატონო სოფელ კვაცხუთში ჩასვლას ამბროლაურიდან სულ რამდენიმე წუთი დასჭირდა ესაა ლოკაცია სადაც სულ მალე კაფე ვოიაჟერი და კოტეჯები ვასკო და გამა განთავსდება კოტეჯის აი ამ ზემოთაფილოს გვინდა ულამაზესი ხედი არის რიმის პირას და იქ სოფელის ფინში გადაზრდება სოფელში ულამაზესი ხედი შეიძლება იქიდან აფრეიმის ტიპის ლამაზი ვერანდით რომ გამოყოლ იქიდან და შენი მშენიერს ხედი დახვდება და კაფე წინ და კაფე წინ დიახ ა მაგარია კაფის ნაწილში მიტანის სერვისი ამს გავსი ასე ვთქვა სერვისი დამატებას ხომ არ გეკეთებთ იმიტომ რომ რაჭაში არც ეს სერვისი არ არის არა არ არის და აი ეგ უკვე მანდ უკვე ტაქსუნა ერთრევა საქმეში ასე ვთქვა შემოდის საქმეში კითხით რომ მიტანის სერვისი პირდაპირ მიიღება ტაქსი გამოძახების სერვისი ბებო გვეძახით გვენინა უნდა დავიდე ბებო შეიძლებათ გამარჯობა გამარჯობა არ მინდა მე რაკელებში ნატმოლაძეებს შეერთ დალიბებოს გაცნობის გარეშე წამოსულობთ, რომელიც ტაქსუნას ახალი წამოწყების მთავარი გულშემატკივარია. იმ გარემოსაც ეს ურთიერთობა სულ სხვა ხილს ცენს, იმ ხილს, რომელიც რაჭაში სტუმრად ჩამოსულ ადამიანებს უკან დაბრუნებისკენ უბიძგებს. ზუკან ნატმოლაძე კი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნათელი მაგალითია, თუ როგორ შეიძლება ერთ დღეს უბრალოდ ადგე, დაიჯერო შენი იდეის მოინდომო და ამით შექმნა. ერთდროულად მარტივი, თუმცა ღირებული საქმე, რომელიც როგორც ჩვენთვის, ისე ადგილობრივებისთვის და რეგიონისთვის ერთი ნაბიჯი წინსვლა იქნება. ყველაფერი კი სწორედ ერთი ნაბიჯით იწყება. ქართულ ტაქსუნას რაჭაში, მერე მთელ საქართველოში და მერე მთელ სოფლიოში მინდა უსურვო ისეთივე განვითარება, როგორც თავის დროზე კომპანია Ford Motors-მა მოახერხა. 2022 წლის იანვარში ისტორიაში პირველად Ford Motors-ის საბაზრო კაპიტალიზაციამ რეკორდულ ნიშნულს $100 მილიარდს გადააჭარბა. ავტომომწარმოებლის აქციების ღირებულებამ კი 20 წლის მაქსიმუმს $26 მიაღწია. Ford Motors-ის აქციების ზრდას მნიშვნელოვნად ელექტრომობილების წარმოების გაფართოება განაპირობებს. ავტომწარმოებლის აქციების ფასება მნიშვნელოვანი ზრდა მას შემდეგ დაიწყო, რაც Ford Motors-ის აღმასრულებელ დირექტორად ჯიმ ფარლი დაინიშნა. ფარლიმ დააჩქარა Ford-ის გადასვლა ელექტრო და ავტონომიური მანქანების წარმოებაზე. კომპანიაში ამბობენ, რომ 2030 წლისთვის ელექტრომობილები ექსკლუზიურად ევროპასა და დიდ ბრიტანეთში გაიყიდება. თავად ბრენდის ისტორია კი 1903 წელს იწყება, როდესაც ამერიკელმა ბიზნესმენმა და ინჟინერმა ჰენრი ფორდმა შედარებით უსაფრთხო ავტომობილის შექმნა განიზრახა, რომელსაც არ დაჭირდებოდა ცხოველების გამწევი ძალა. ნახოთ ვიდეო ისტორია, თუ როგორ გამდიდრდა Ford Motor Company, რომლის მომზადებაზეც მარიამ ადამიანი შრომა. ტრანსპორტის საშუალების შექმნის იდეა, რომელიც იქნებოდა შედარებით უსაფრთხო და რაც მთავარი არ დასჭირდებოდა ცხოველების გამწევი ძალა მამის ფერმაში მომუშავე ამერიკელ ახალგაზრდას გაუჩნდა, რომელიც ცხენიდან გადმოვარდა და დაზარალდა. ტრავმირებული მხედარი იყო ჰენრი ფორდი, ადამიანი, რომლის სახელსაც ძალიან ბევრი ისტორია უკავშირდება და რაც მთავარია, მის სახელს უკავშირდება საუკუნოვანი ბრენდის შექმნა, რომლის ისტორია ზუსტად 1903 წელს იწყება 28000 ამერიკული delight. A
1903 წელი 16 ივლისი. ამერიკელმა ბიზნესმენმა და ინჟინერმა ჰენრი ფორდმა ფორდ მოტორ დაარსა. ეს კომპანიის დაარსების რიგით მეორე მცდელობა იყო, რადგან პირველი წარუმატებლად დასრულდა. ხოლო მის დაარსებაში 12-მა ინჟინერმა $28,000 ჩადო და მათ შორის იყვნენ ძმები დოჯები, რომლებმაც შემდეგ საკუთარი კომპანია დაარსეს და ავტომობილი დოჯი გამოუშვეს. თავად ფორდმა კი პირველი ავტომობილი 1903 წლის 23 ივლისს გაყიდა, რომელიც მომცრო ფაბრიკაში ააგო და მისი მართვა 15 წლის ბიჯსაც შეეძლო. ავტომობილი 9 ცხენის ძალის მქონე ძრავას მოჰყავდა მოძრაობაში და ეს იმ დროისთვის საკმაოდ პროგრესული მაჩვენებელი იყო. ხოლო კომპანია ფორდის მიერ შექმნილი პირველი ავტომობილები გახსნიდან ზუსტად ერთ თვეში გაიყიდა, რამაც დიდი იმედები გააჩინა დაფუძნებელში და შემდეგი 5 წლის განმავლობაში შეძლო გაყიდვების მაჩვენებელი 20,000-ამდე აიყვანა. თუმცა ამ დროს კომპანია დღეში უკვე რამდენიმე მანქანას უშვებდა და თითოეულზე 2-3 თანამშრომელი შრომობდა. კომპანია ფორდში მხოლოდ აწყობდნენ ავტომობილებს და ნაწილებს სხვაგან ყიდულობდნენ და ზუსტად ასე შეიქმნა ფორდის მოდელ A, რომლის ზუსტად 1000 ცალი იყიდებოდა წლიურად და მისი გამოშვებიდან 3 თვეში $27,000 მოგებენ ახლა კომპანია. 1908 წლიდან უკვე დაიწყო მოდელ T-ის წარმოება, რომელიც მასიურად გაყიდვადი პირველი ავტომობილი გახდა. გამოშვებიდან 20 წელიწადში კი მილიონზე მეტი გაიყიდა ეს ავტომობილი. აწყობა კი 29 ოპერაციისგან სრულდებოდა და მთელს პროცესს სულ რაღაც 93 წუთი სჭირდებოდა. კონვეიერული წესით ავტომობილის დამზადება იყო რევოლუციური ეტაპი მსოფლიო ინდუსტრიაში შესაბამისად. ფორდის წარმატების მთავარი მიზეზიც სწორედ ეს გახდა. საკონვეიერო ხაზმა შესაძლებელი გახდა ავტომობილების მასიური წარმოება, გარდა ამისა ფორდში დაიწყეს უკვე საკუთარი ნაწილების წარმოებაც და რაც მთავარია, დამფუძნებელმა საკმაოდ კონკურენტული ხელფასები შესთავაზა თანამშრომლებს საათში $5, რამაც განაპირობა კონკურენტი კომპანიებიდან საკმაოდ მაღალკვალიფიციური კადრების გადმოდინება. შედეგად 1916 წელს ფორდის მოგებამ $60 მილიონი შეადგინა. 1919 წელს კი ჰენრი ფორდმა კომპანიის ყველა აქცია გამოისყიდა და ერთადერთი მფლობელი გახდა, რასაც მოჰყვა კომპანიის გაფართოვებაც. კერძოდ ფორდმა ლინკოლ მოტორ კომპანი შეიძინა იმისათვის, რომ კონკურენცია გაეწია ძვირიანი ავტომობილების სეგმენტზე მომუშავე კომპანიებისთვის, მათ შორის კადილაკისა და პაკარტისათვის. პარალელურად მუდმივად მუშაობდა ახალ მოდელებზე და უკვე 1929 წელს მერკური გამოვიდა, რომელიც საკმაოდ ძვირი ღირდა და ახალი კლასის ავტომობილებს უწევდა კონკურენციას. დამფუძნებელმა ფორდმა კი არ იკმარა მხოლოდ ავტომობილები და ზუსტად 1925 წელს კომპანიამ თვითმფრინავების წარმოება დაიწყო და საკმაოდ დიდი წვლილი შეიტანა თვითმფრინავების ტექნოლოგიურ განვითარებაში. 1922 წლიდან კი ფორდმა შედარებით იაფი მანქანების წარმოება დაიწყო, რომელიც სიაფესთან ერთად ძალითაც გამოირჩეოდა. ეს განაპირობა ახალი ინოვაციური ძრავის ვერვას შექმნა. ამ დროს ამერიკის შეერთებულ შტატებში ეკონომიკური კრიზისი იყო და მანქანების გაიაფება ამ ფაქტსაც უკავშირდება. გარდა ამისა, 1929 წელს ჰენრი ფორდს კონტრაქტი გაუფორმა საბჭოთა კავშირის მთავრობამ, რომ ნიჟნი-ნოვგოროდში გაეხსნა გაზის ქარხანა. სანაცვლოდ კი საბჭოთა კავშირმა ფორდისგან $13 მილიონი ღირებულების ავტომობილები და ნაწილები შეისყიდა. მეორე მსოფლიო ომის დროს კი კომპანია ფორდმა შეწყვიტა სამოქალაქო ავტომობილების წარმოება და მთელი თავისი ძალები საომარი ტექნიკის წარმოებას დაუთმო, თუმცა 1957 წელს ჰენრი ფორდი 83 წლის ასაკში გარდაიცვალა და ასე დასრულდა ლეგენდარული კომპანიის ლეგენდარული ეპოქა. კომპანიას სათავეში მისი შვილიშვილი ჰენრი ფორდ უმცროსი ჩაუდგა. ბაბუის დაწყებული საქმე შვილიშვილმა ღირსეულად გააგრძელა და სწორედ მას უკავშირდება კომპანიაში გაყიდვების მკვეთრი მატება და ასევე ფაქტობრივად ახალ საფეხურზე აიყვანა კომპანია ფორდი. სწორედ მისი მმართველობის პერიოდში გამოვიდა მოდელ F, რომელიც ყველაზე გაყიდვადი მაღალი გამოვლობის ავტომობილი იყო და დღემდე არ კარგავს ამ სტატუსს კომპანიაში. 1952 წელს ფორდი უკვე სამეცნიერო ლაბორატორიას ხსნის მიჩიგანში, რომელიც ბევრი სიახლისა და ინოვაციების წყარო ხდება. ამას მოჰყვა ფორდის სპეციალური საკრედიტო კომპანია, რომელიც მომხმარებლებს მანქანის შეძენას უმარტივებდა და სესხებს აძლევდა. პარალელურად სხვადასხვა ქვეყანაში იხსნებოდა ახალი ქარხნები, რაც კომპანიის შემოსავლების სწრაფად ზრდას უზრუნველყოფდა. ფორდმა 1964 წელს ავტომოყვარულთათვის გამორჩეული ცნობილი მოდელი მუსტანგიც გამოუშვა, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე კარგად გაყიდვადი ავტომობილი გახდა მსოფლიოში. შეხოლო 1976 წელს ევროპაში გამოსულმა Ford Fiesta-მ კომპანიის გაყიდვების ფაქტობრივად ყველა რეკორდი მოხსნა.
რაც ეხება ზრდასა და ახალ ბრენდებს, Ford-მა 1999 წელს კომპანიები Aston Martin და Jaguar შეისყიდა, რომლებსაც 2008 წლამდე ფლობდა. 1999 წლიდან 2010 წლამდე კი Volvo-ს მფლობელი იყო, ხოლო 2000-დან 2008 წლებში Land Rover-ის. Დღეს როგორც საჯარო კომპანიას Ford Motor Company-ს უამრავი აქციონერი ხავს, ხოლო თავად Ford-ების ოჯახი კომპანიის აქციების მხოლოდ 2% ფლობენ და აქციონერთა ხმების დამატებით 40% აკონტროლებენ. კომპანიის ძირითად მიზნებს ოდითგან და დღემდე ახალი მოდელების სრულყოფაც წარმოადგენს. Რაც ეხება კომპანიის შემოსავლებს, Ford Motor Company 2021 წელს $116 მილიარდი შემოსავლებს აფიქსირებს, თუმცა პანდემიის პერიოდში გაყიდვების მნიშვნელოვან კლებასაც ადეკლარირებს. გაყიდვების 3 მილიონ 900 000 ერთეულამდე დაეცა. წლევანდელი 2002 კი Ford-ისთვის გადამწყვეტი უნდა იყოს, რადგან კომპანია ცდილობს გაზარდოს ელექტრომობილების ბიზნესი, შეინარჩუნოს მომგებიანობა და განაგრძოს კომპანიის ჩვეული განვითარება. ცხადია, ლეგენდარული ბრენდის ისტორია აქ არსრულდება და წინ კიდევ უფრო მასშტაბურ და ამბიციურ გეგმებს უმიზნებენ. ვინქრის კწანის ვილა რეზიდენს. უკვე 12 წელიწადია კომპანია ვილა რეზიდენსი დეველოპერულ ბაზარზე ღირსეულ და გამორჩეულ ადგილს იკავებს. კომპანიამ შექმნის დღიდანვე დაისახა მიზანი, ყოფილიყო მწვანე, ეკოლოგიურად სუფთა, სპორტული, ჯანსაღი და აქტიური. ამისთვის არაერთი ნაბიჯი გადაიდგა ამ მიზნისკენ და ასევე შეიქმნა პირველი რესორტის ტიპის დასახლება ქალაქში, სახელით კწანისი რეზორტ რეზიდენსი. კომპანია ქმნის ყველაფერს იმისთვის, რომ ნებისმიერი მობინადრისთვის სრულიად ეკომოგებრული, აქტიური და ჰარმონიული გარემო შექმნას. თუმცა საინტერესოა მაინც ვინ არიან ის ადამიანები, რომლებიც აი ამ გარემოს შექმნაში მონაწილეობენ. მარიამ ადამია, სწორედ აი ამ საკითხის გასარკვევად კრწანისი რესორტ რეზიდენსი სტუმრა და Forbes კვირის მაყურებელს ახლა სწორედ აი ამ ადამიანებს გავაცნოთ, რომლებიც ვილა რეზიდენსის უნიკალურ გარემოს შესაქმნელად ყოველდღიურად შრომობენ. იტალია კომპანია ვილა რეზიდენსი დეველოპერულ ბაზარზე წამყვან პოზიციებს იკავებს და პირველივე დღიდან მწვანე კონცეფციის შექმნას ისახავს მიზნად, რომელიც გამორჩეულია ეკოლოგიურად სუფთა გარემოთი და ასევე სპორტული, ჯანსაღი და აქტიური ცხოვრების რიტმით. ამ კუთხით წლების განმავლობაში არაერთი ნაბიჯი გადაიდგა და საბოლოოდ შეიქმნა პირველი რესორტის ტიპის დასახლება ქალაქში, სახელად კრწანისი რესორტ რეზიდენსი, რომელიც გამორჩეულია სპორტულ გამაჯანსაღებელი ინფრასტრუქტურით, ეკოლოგიურად ყველაზე სუფთა მიკროკლიმატის მქონე უბნით, ათასობით კვადრატული მეტრის მოცულობის რეკრეაციული ზონებით, უმაღლესი ხარისხის სამშენებლო მასალებითა და მაცხოვრებლებისთვის გასართობი საინტერესო ღონისძიებებით. ეს ყველაფერი იმის დასტურია, რომ კომპანია ვილა რეზიდენსი აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ საკუთარ მობინადრეებს კომფორტული, ეკო, მეგობრული და საინტერესო გარემო შექმნას და საინტერესოა ვინ არიან ის ადამიანები, რომლებიც ამ გარემოს შექმნაში მონაწილეობენ. მე დღეს Forbes კვირის მაყურებელს სწორედ ამ გუნდს გავაცნობ. ვილა რეზიდენსში მუშაობა ჩემთვის პირველ რიგში ნიშნავს ჰარმონიას და სიახლოვეს ბუნებასთან. შესაბამისად, ამ გარემოში ნებისმიერ სამუშაო პროცესი ბევრად უფრო შემოქმედებითი და სასიამოვნოა. ვინაიდან ჩვენთან ეკომეგობრული გარემო არის, შეფარებული ყავს შინაური ცხოველები და შესანების საათებში ხშირად სეირნობთ ხოლმე მწიწოვან და ზეთისხილის პარკებში, რომელთან ახლოსაც მდებარეობს ჩვენი საჯინიბო და ყავს ულამაზესი პატარა კვიცი სოფი ლორენიც. ვილა რეზიდენსი პრემიუმ კლასის დასახლებას ქმნის, შესაბამისად პროექტები სწორედ მშენებლობის ხარისხით გამოირჩევა. ასევე კომპანია არერთ წამყვან ევროპულ ბრენდთან თანამშრომლობს, იყენებს საერთაშორისო სტანდარტების მასალებს, რაც საბოლოოდ უმაღლეს ხარისხსა და მომხმარებელთა სანდოობას, კმაყოფილებას განაპირობებს. ვინაიდან მუშაობთ ინდივიდუალური მიდგომით, მაქსიმალურად უსმენთ მათ სურვილებს, ვითვალისწინებთ ბაზარზე არსებულ გამოწვევებს და ვქმნით ინოვაციურ პრემიუმ კლასის საცხოვრებელ გარემოს. ვილა რეზიდენსი კი არც აკაპირებს გაჩერებას და კიდევ ბევრი ინოვაციურ პროდუქტს თუ პროექტს აანონსებს. მათ შორისაა 45 მეტრიანი ბუნებრივი ქვიშის აუზის ზღვის ტალღების იმიტაციით, რომელსაც ბაზარზე ანალოგი არ ხავს. და სწორედ ეს ყველაფერი განაპირობებს პროექტ კრწანისი რესორტ რეზიდენსის მიმართ განსაკუთრებულ მიზიდულობასაც.
ჩვენი სამუშაო გარემო განსაკუთრებულად მრავალფეროვანია. აქტიურ დღეებთან ერთად თანამშრომლებს გვაქვს საშუალება ვისარგებლოთ აუზით, ფიტნესით, ცხენზე ჯირითით, ვითამაშოთ ჩოგბურთს. შესაბამისად, ყოველი დღე განსხვავებული და მრავალფეროვანია. ჩვენს მომავალ მობინადრეებს და პოტენციურ მომხმარებლებს ზუსტად ეს იზიდავთ, რადგან თავაზობთ ყველაფერს აქტიური ჯანსაღი და კომფორტული გარემოსთვის. ასე რომ ვილა რეზიდენსი პირველი რესორტის ტიპის უნიკალური დასახლებაა, რომელიც საერთო ინტერესების მქონე მობინადრეებს ერთ სივრცეში აერთიანებს. კომპანიის სლოგანია „ისუნთქე, იცხოვრე და ისვენე“, რაც სრულად ასახავს პროექტის კონცეფციას და შესაბამისად გუნდიც ისეთი ადამიანებითაა დაკომპლექტებული, რომლებიც იზიარებენ ამ იდეას და ქმნიან განსაკუთრებულ გარემოს და თავადაც მის ნაწილად იქცნენ. მარიამ ადამიანს ამ კვირაშიც საკმაოდ დაძაბული და პროდუქტიული ჩართულობა ჰქონდა Forbes კვირის მომზადებაში. გამოვიდა ინგლისურ ენოვანი Forbes-ის საფხულის გამოცემა, რომელიც ცხადია არც მას და არც ჩვენ საქმიან საზოგადოებას არ გამორჩენია და როგორც ვიცი დახლებზე დასამატებელია უკვე Forbes-ის გამოცემები. მოგწერეთ და მოგაცდით თუ რამეა, მანამდე კი გეტყვით, რომ გამოცემის მთავარი გმირი მინდა მოგიყვე ცოტა მთავარ გმირზე და მის კომპანია Rush Global-ზე, რომელიც 53 წლის წინ დაარსდა და ჰილბოსტონის ბაზარზე მსოფლიოს ერთ-ერთი წამყვანი კომპანიაა. მინდა იცოდეთ, რომ Rush Global-ის დუბაის ოფისს ქართველი საქმიანი ქალი თამარა მაჭავარიანი უძღვება, რომელმაც ცოტა ხნის წინ ბრიტანული გიგანტისგან კომპანიის დუბაის ფილიალის 100%-იანი წილი შეიზღუდა და პარალელურად კიდევ ორი კომპანია დააფუძნა, რომელსაც ასევე პირადად უძღვება. არაბთა გაერთიანებულ საემიროებში ერთადერთი ქართველი ქალი ბიზნესმენი და მის შესახებ Forbes-ის ახალ ინგლისურენოვან გამოცემაში გიყვებით. თავად ნომერი კი ტრადიციულად დატვირთულია აქტუალური თემებით, ანალიტიკით და რეიტინგებით. თუმცა, ვინც არ იცნობთ, მინდა უფრო ახლოს გაიცნოთ პირადად თამარ მაჭავარიანი და იამაყოთ მისით. ადამიანებს ხშირად წლები სჭირდებათ, რომ მნიშვნელოვანი ცვლილებები განახორციელონ და დასახული მიზნები რეალობად აქციონ, მაგრამ Forbes-ის ინგლისურენოვანი გამოცემის მთავარი გმირისთვის, თამარა მაჭავარიანისთვის, კარიერული წინსვლა კომპანიის აქციონერისა და მართველი პარტნიორის სტატუსით ფაქტობრივად ჩვენს თვალწინ დაიწყო. სულ რაღაც გასული წლის გაზაფხულზე ჩვენ გიყვებოდით მასზე, როგორც წარმატებულ საქმიან ქალბატონზე, რომელიც Rush Group Dubai-ის აღმასრულებელი დირექტორი იყო. დღეს კი გაცნობთ ამავე კომპანიის მართველი პარტნიორის სტატუსით ქართული Forbes-ის ინგლისურენოვან გამოცემაში ის კიდევ ორი ახალი კომპანია Holiday Connect და Pomones დამფუძნებელი სტატუსით არის წარმოდგენილი და პარალელურად ერთადერთი ქართველი ქალი ბიზნესმენია არაბთა გაერთიანებულ სამეფოში, რომელიც არც ამაზე აპირებს გაჩერებას. მაშა ასე წარმატება ემირატების მიღმა და თამარა მაჭავარიანია Forbes Georgia-ს ახალი სპეც გამოცემის მთავარი გმირი. Forbes Georgia-ს ინგლისურენოვან გამოცემაში ასევე წაიკითხავთ. სადაც ცხოვრობენ დღეს მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანები, Wall Street Report-ის თანახმად, პანდემიამ, გეოპოლიტიკურმა დაძაბულობამ და მიწოდების ჯაჭვის შეფერხებამ მართალია მსოფლიო გამოწვევების წინაშე დააყენა, მაგრამ უმდიდრესი ადამიანები მაინც ვერ შეაჩერა, რომელთა რაოდენობა ყოველწლიურად იზრდება და მათი უმდიდესი ნაწილი ჩრდილოეთ ამერიკაში, აზიასა და შემდეგ უკვე ევროპაში ნაწილდება. რეიტინგებში ვითვლით ქვეყნებს, რომელთა ბანკნოტებზე ქალები არიან გამოსახულნი. კვლევის თანახმად 1006 მოქმედი საერთაშორისო ბანკნოტიდან ქალი მხოლოდ 15%-ია წარმოდგენილი. კითხავთ ყველაზე მაღალშემოსავლიანი აუდიტორული კომპანიების რეიტინგს. პასუხობთ კითხვაზე, თუ რა მოცულობის კარბოემისიებს გამოყოფს საქართველოს ეკონომიკა, რატომ არის სათამაშო ბიზნესის რეგულირება მნიშვნელოვანი, რა ქონებას ფლობს ვლადიმერ პუტინი და რა გავლენა აქვს რუსეთ-უკრაინის ომს საქართველოს ვაჭრობაზე. რაც შეეხება წარმატებული ისტორიებს, გიყვებით თუ რას წარმოადგენს Foresight Capital-ი. გამოცემაში ძალიან საინტერესო ინტერვიუს ნახავთ მის დამფუძნებელ გია მორჩილაძესთან. გაიცნობით ჩვენს ინტერვიუს ევგენი ჩიჩვერკინთან, მობილური ტელეფონების საცოლო ვაჭრობის ევროსეთის დამფუძნებელთან, რომელიც $1,600,000,000 ქონების მფლობელია და 35 წლამდე ასაკის კატეგორიაში უმდიდრესია თავის ქვეყანაში, რუსეთში. რა ურთიერთობა აკავშირებს ლონდონში დევნილ ბიზნესმენს ბიძინა ივანიშვილთან, როგორია მისი დამოკიდებულება უკრაინის ომსა და საქართველოში მიმდინარე პროცესებზე? ჩიჩვერკინს ექსკლუზიურად ჩვენი რეპორტიორი მადონა გასანოვა ესაუბრა. ასე რომ იკითხეთ Forbes-ი საუკუნით გამოცდილი გზამკვლევი ბიზნესსა და ეკონომიკაში. ბამბის ნაყინი. ეს არის ტკბილეული, რომელიც მეუცე საუკუნის შემდეგ ყველა საბავშვო კარნავალის
ღონისძიების განუყოფელი ნაწილია. ის ძირითადად ქუჩებში გვხვდება ხოლმე და მომზადების სტილ, ამაზი სანახაობა ბავშვების ყურადღებას ადვილად და ყოველთვის იქცევს. 100% ბამბაკი სტარტაპია, რომელმაც ტკბილეულის მომზადება საწარმოში გადაიტანა და მეტი კომფორტისთვის ის ჭიქებში მოათავსა. დღეს უკვე სტარტაპი სხვადასხვა სავაჭრო ცენტრში შეგხვდებათ, ამასთან ის მიტანი სერვისაც მოერგო და იმ შემთხვევაში თუ გარეთ გასასვლელად დრო არ გაქვთ, ან საყვარელი ბავშვობის ტკბილეულის გემო მოგენატრათ, მის სახლში გამოძახებასაც შეძლებთ. GM Pharma-სთან ერთად გთავაზობთ მხოლოდ ქართულის მორიგ ისტორიას. მხოლოდ ქართულის წარმოდგენია GM Pharma, პირველი საერთაშორისო მულტინაციონალური ფარმაცევტული კორპორაცია საქართველოში. GM Pharma ემსახურება მათ, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება. ბავშვების საყვარელი ტკბილეულის, ბამბის ნაყინის ისტორია მეოცე საუკუნეში იწყება. მაშინ როცა ინგლისელმა სტომატოლოგმა უილიამ მორისონმა ელექტრო ტკბილეულის მანქანა დააპატენტა და შაქრისგან ბამბის ნაყინი დაამზადა. პირველი მზაპროდუქტის გაყიდვა 1904 წელს საერთაშორისო გამოფენა მსოფლიო ექსპოზიციაზე დაიწყო. თავდაპირველად ბამბის ნაყინი პატარა ხის ყუთებით 25 ცენტად იყიდებოდა. სტომატოლოგის წამოწყება წარმატებული აღმოჩნდა და 6 თვის განმავლობაში 68000-ზე მეტი ყუთი გაიყიდა, რაც თანხობრივად დღევანდელ რეალობაში 440000 ამერიკული დოლარის შემოსავალია. კარნავალების განუყოფელი ტკბილეული მალევე იქცა ამერიკელების საყვარელ პროდუქტად და დღეს ამერიკის შეერთებულ შტატებში ბამბის ნაყინის ეროვნულ დღესაც აღნიშნავენ. პროფესიის ცვლილებით დაიწყო ახალი ბიზნესი ნატა ნათაძემაც, რომელმაც საფინანსო სექტორში აწლიანი მუშაობის შემდგომ სამსახური დატოვა და ახალ საქმეზე დაიწყო ფიქრი. პირველივე იდეად ბავშვობის საყვარელი ტკბილეული ბამბის ნაყინი გაახსენდა. 3000 ლარიანი პირველადი კაპიტალით ბიზნესი დაიწყო და უილიამ მორისონის მსგავსად ისიც პირველად ბამბის ნაყინის მოძრავი დახლით ღონისძიებაზე 26 მაისს გამოჩნდა. სამი შვილი მყავს, მე თვითონ ძალიან მიყვარდა ბავშვობაში და მერეც ბავშვები რომ იმყავდა ხოლმე ზოოპარკში, ვაკის პარკში და სულ რომ თხოვდნენ აი ბამბის ნაყინი გვიყიდე, ნუ ისეთ პირობებში მზადდებოდა კუსტარული დანადგარით, ყოველგვარი ჰიგიენის წესების დარღვევით, რომ გული არ მიგიწევდა და არ მინდოდა ხოლმე რომ შემეცინა და მიწევდა უარის თქმა და ზოგადად მაგიტო გამიჩნდა იდეა თავიდან, რომ აი მოდი გავაკეთოთ რაღაცა ისეთი ლამაზი განსხვავებული დახლი, მურიკის ტიპის დახლი და რომ მომხმარებელსაც მიუვიდეს გული და მოუნდეს ყიდვა. 100% ბამბა 2017 წლიდან სხვადასხვა ღონისძიებაზე იყო წარმოდგენილი. თუმცა პანდემიის პერიოდში შეჩერებული ღონისძიებების გამო სტარტაპერი იძულებული გახდა ბიზნესის გადარჩენისთვის ახალი გზები ეპოვნა. აქ უკვე ბამბის ნაყინის საწარმო ხაზის ჩამოყალიბების აზრამდე მივიდა და დახლები სავაჭრო ცენტრებში განათავსა. დღეს უკვე წარმოების აწყობილი ციკლი აქვს. პანდემია როგორც კი დაიწყო და ყოველგვარი ღონისძიებები რომ დაიხურა და აღარ შეიძლებოდა არანაირი ღონისძიების ჩატარება, თავისთავად ჩვენ ძალიან შეგვეხოდა. დავიწყეთ ალტერნატიულ გზებზე ფიქრი, რა შეიძლება და გაგვეკეთებინა, რომ ბიზნეს ფუნქცია არ დაეკარგა და ბიზნესი არ გამქრალიყო. და ზუსტად მაშინა ერთი წლის წინ ცოტა რა შემსუბუქდა ეს შეზღუდვები. პირველი მაღაზია გავხსენი City Mall-ში. გარდა იმისა, რომ 100% ბამბას საწარმო ხაზი აქვს განვითარებული, ის მომხმარებლის სურვილებს ბოლომდე ერგება და ჯოხიანი ბამბის ნაყინის გარდა ისეთ პროდუქტებსაც აწარმოებს, როგორიც მაგალითად ჭიქაში მოთავსებული ნაყინი და ბავშვების საყვარელი ბამბის ნაყინის ტორტია. ამ მიმართულების განვითარებამ სტარტაპს საშუალება მისცა მიტანი სერვისით ჩაეშვა. ხოდა აქამდე თუ ბამბის ნაყინის სახლში გამოძახება წარმოუდგენელი იყო და ამისთვის აუცილებლად სკვერებში უნდა გავსულიყავით, ეს რეალობა სტარტაპმა შეცვალა. ჭიქების შემდეგ დავიწყეთ ტორტების წარმოება, ანუ პირველები ვართ საქართველოს, ვინც ბამბის ნაყინის ტორტსა წარმოებს. ტორტები გვაქვს სხვადასხვა ფორმის, ზომის, გვაქვს ორსართულიანი ტორტი, სამსართულიანი ტორტი, გულის ფორმის ტორტი. და ეს ტორტები ძალიან უცხო არის, მოსწონთ ბავშვებს, მშობლებს, რაღაცა ახალია, სიახლეა, თან ძალიან კომფორტულია იმ მხრივ, რომ ტრანსპორტირებას თავისუფლად უძლებს. ახალი პროდუქტების დამატება მათთვის სიახლეს აღარ წარმოადგენს. სტარტაპის გეგმებში ახლა ახალი დანადგარების ხარჯზე წარმოდობის გაზრდა. ამის შემდეგ 100% ბამბას სხვა ლოკაციებსაც აითვისებს და რეგიონებში ჩევა. თუმცა პროდუქტი მხოლოდ სტარტაპის ბრენდულ მაღაზიებში რომ არ იყიდებოდეს, ის დისტრიბუციებთანაც ითანამშრომლებს. მხოლოდ ქართულის წარმოდგენია GM Pharma, პირველი საერთაშორისო მულტინაციონალური ფარმაცევტული კორპორაცია საქართველოში. GM Pharma ემსახურება მათ, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება. წარმატებები ქართულ ბიზნესს და ეკონომიკას. ჩვენ უბრუნდებით აქციას რუსთაველის გამზირზე. პარლამენტთან მიმდინარე აქციის შინ
ევროპისკენ მონაწილეთა ნაწილი ინაცვლებს ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისთან, როგორც მე მაქვს ინფორმაცია, და ამის შესახებ შეკრებილებს მოძრაობა შინ ევროპისკენ ერთ-ერთმა ლიდერმა გიორგი მშვენიერაძემ აცნობა და მოუწოდა. მისი თქმით, თუ ხელისუფლება უკან არ დაიხევს, ბევრი ასეთი კერა გაჩნდება და ერთ-ერთი ცენტრალური ესეთი იქნება სწორედ პოლიტიკური პარტია, მართველი პარტიის ქართული ოცნების სათავო ოფისი მდებარე ძველ თბილისში. ერთი ეროვნული გამოცდა უნდა ჩავაბარო, დაკაც ეს ეროვნული გამოცდა იქნება დავრჩეთ აქ დილამდე. გავათენოთ, გავათიოთ ღამე და გზაში გეტყვით, როგორ მივახცევთ შედეგს. ამის შესახებ პარლამენტის წინ მიმდინარე აქციას შინ ევროპისკენ, წინ ევროპისკენ აქციის კიდევ ერთმა ორგანიზატორმა და სპიკერმა, მოდერატორმა შოთა დიღმელაშვილმა განუცხადა, როგორც დიღმელაშვილმა აღნიშნა, გეგმის ერთ ნაწილს აქციის ორგანიზატორები დაახლოებით 9:30-ში იტყვიან, რადგან მისი თქმით გეგმის სრულად გამხელა საფრთხეში აგდებს ამ გეგმის წარმატებას. რაც შეეხება აქციის ორგანიზატორთა და მესვეურთა სრულ გეგმას, იმ ინფორმაციით, რაც ვრცელდება საინფორმაციო სააგენტოებით და რასაც მაწვდიან მიმდინარე რეჟიმში რედაქტორები, ღამის 12 საათზე უკვე აქციის სრულფასოვანი ვერსია გამოცხადდება და დამსწრე საზოგადოებას ეცოდინება აქციის ორგანიზატორთა ასე ვთქვათ გეგმა, თუ როგორ აპირებენ, რომ მოხდეს ევროპასთან დაკავშირებული 12-ვე რეკომენდაციის შესრულება და ამასთან დაკავშირებით რა ღონისძიებებს მიმართავენ. როგორც გითხარით, დაახლოებით 3000 ადამიანი უკვე დაიძრა პარტია ქართული ოცნების ცენტრალური ოფისისკენ, სადაც ისინი მშვიდობიან პიკეტს, მანიფესტაციას გამართავენ. ამასაც გავარკვევთ ადგილზე, თქვენ ახლა კადრში სწორედ საქართველოს პარლამენტის წინ მიმდინარე აქციას ადევნებთ თვალყურს, რომლის ცქერაც შეგიძლიათ თითქმის ყველა სატელევიზიო არხის საშუალებით, ისევე როგორც ინტერნეტ რესურსებით ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას გადმოსცემენ აქთან დაკავშირებით. ჩვენ ალბათ სავარაუდოდ შემდეგი საათის და საათნახევრის განმავლობაში უკვე გვეცოდინება აქციის ორგანიზატორთა სრულფასოვანი გეგმების შესახებ, თუ როგორ აპირებენ, რომ ამ პროტესტმა გამოიღოს შედეგი და გეგმა მიიღოს უკვე კონკრეტული მოქმედება. კარგი, ესეთი იყო დღევანდელი Forbes კვირა. ჩვენ საკმაოდ ახლოს ვართ ჩვენი სათაო ოფისი აქციიდან. BMG-ს გუნდის წევრთა უმრავლესობაც სწორედ იქ არის ახლა წარმოდგენილი. ჩვენ შევერთებით ახლა ამ აქციას, გამომდინარე იქიდან, რომ უკვე 2:30-ია ეთერში ვართ. ყველას წარმატებას, მშვიდობას და ბარაქას გისურვებთ. მეტი ევროპა საქართველოს და მეტი საქართველო ევროპას. აბადროებით. Forbes კვირა დასრულებულია, შევხვდებით უახლოეს დღეებში. დარჩით BMG-ზე და უგზავნეთ თითქმის ყველა არხზე. იქნება ეს მაგთი, სიუხვენეთი თუ მაი ვიდეო. ჩვენ უკვე მოუწყებლობთ თემის საქართველოს მასშტაბით. აბადროებით და წარმატებით.